საღამოშვიდობისა თქვენ უყურებთ რეალურ სივრცეს. სამი დღეა საზოგადოების და სპეციალისტების მთავარი განხილვის საგანი მთავრობის ახალი ინიციატივა, რომლის ერთი ასპექტი ხელისუფლების სოციალურ პროექტად მაშინვე მოინათლა. გვესმოდა ყვაყოფილი მოხმარებლის მოსაზრებები და სპეციალისტების ნაწილი სერიოზული კრიტიკა. დღეს ეს უნდა ყოფილიყო ჩვენი დისკუსიის მთავარი თემაც, მაგრამ გუშინდელი დღე, რომელმაც შოკში ჩააგდო ჩვენი საზოგადოება, ფიქრობ დღეს ყველაზე მეტად იმსახურებს ანალიზს. სხვათაშორის 1 დეკემბერიც ერთ-ერთი იყო 31 დღიდან, როცა ადამიანები კრედიტს დოლარში იხდიდნენ. და ჩემი პირველი კითხვაც ეს არის: რა მოხდა გუშინ? რა შეიძლება გამოეწვია კურსის 15 პუნქტიანი ყევა რამდენიმე საათის განმავლობაში? ბატონო მიშა, თქვენ საკმაოდ ისეთი კაფეო და ძაფრი განცხადება გააკეთეთ იმასთან დაკავშირებით და შეეხეთ რამდენიმე ბანკს კონკრეტულად და მოითხოვეთ, რომ ეს ბანკები სასწრაფოდ უნდა იყვნენ დაჟილები ამ ქმედების გამო. შეგიძლიათ თუ არა დაადასტუროთ თქვენი დამოკიდებულება ამ მოვლენის მიმართ და უფრო მეტად არგუმენტირებულად აგვიხსნათ თქვენი გადმოსახედიდან, რატო მოხდა ეს? დიახ, დიდი მადლობა მოწვევისათვის, პატივიცება აუდიტორიას, ძალიან საინტერესო თემა არის. გუშინ მოხდა ძალიან ცუდი რამ. კურსი გაიქცა, გაფრინდა 2.77 გახდა რამდენიმე საათში და ერთ საათში ისე 2.55 ნიშნულზე ჩამოვიდა. ასეთი ფაქტი რომ მოხდეს და ეს დავაბრალოთ მრავალრიცხოვანი ადამიანების აჟიოტაჟის შედეგს, ანუ ბევრი ადამიანი, ასობით ათასი ადამიანი ჩავარდა პანიკაში და დაიწყეს გამალებით რაღაცის შესყიდვა. შეუძლებელია ერთ საათში 100.000 ადამიანის დაწყნარება, აჟიოტაჟის ჩაცრობა, როცა ბევრი მონაწილეობს აჟიოტაჟში. ამ შემთხვევაში ეს რამდენიმე დღეს გასტანს. ყოველ შემთხვევაში 2 დღეს მაინც. მაგრამ როცა 1 საათში ხდება ისევ ძველ ნიშნულზე პრაქტიკულად კორექტირება, ეს მიუთითებს, რომ რამდენიმე მოთამაშე მონაწილეობდა პროცესში. ანუ რომ ახსნა თვითონ პროცესი. აი რა პროცესი იყო? საიდან აქვს სავალუტო ჯიხურებს თანხა, საოპერაციო ფული? ძირითადად მათი მომწოდებლები არის კომერციული ბანკები, ორი სისტემური ბანკია. ამ შემთხვევაში რომელიც მე დავასახელე, ისე თავარი მიწოდებელი, შესაბამისად რა კურსი და რა პირობები და რა ფასადად მიაწვდის ფინანსურ რესურსს, იმ ფასად იწყებენ ისინი ოპერირებას. და თუ კურსი არაადეკვატური იყო 2.77, ესე იგი არაადეკვატურ ფასად მიუწოდებიან. რატომ გააკეთეს ეს? ეს მოკლევი საგანი უნდა გახდეს და საბანკოსა და მხედრულობას პასუხი უნდა გაცეს. ვნახოთ როგორ გამიტარდება მოვლენები, ეს მორჩენ პოზიცია. მადლობთ ბატონო ზურა, თქვენ პირდაპირ გევალებათ ახლა ალბათ კონკრეტული კომენტარი გააკეთოთ ამ გამოსვლაზე, რომელიც ბატონ მიშამ გააკეთა ახლა. მადლობ, მოგესალმებით გავატონე მეოსავები ტელემაყურებელს. მე მინდა პირველ რიგში თითქოს და კითხოს რომ, მაგრამ თანაც პასუხს გავცემ ამ შეკითხვას. როგორ წარმოგვიდგენია ჩვენ ორი უმსხვილესი სამანკო საფინანსო დაწესებულება, რომელიც ლონდონის ბირჟის პრემიუმ ლისტინგშია და ინვესტორების საინვესტიციო გარემოს შესწავლისას ერთ-ერთი პირველი რასაც სწავლობენ, სწორედ ამ ორი ბანკის აქციების ფასის დინამიკას, რომ შედიოდნენ რაღაც დანაშაულებრივ გარიგებაში, 2 საათიან დანაშაულებრივ გარიგებაში შედიოდნენ, იმის გულისაცრო ფასი ააგდო, შემდეგ დააგდონ და ასე შემდეგ მეორე უკვე ის მოვლენები როგორც განვითარდა. ეს იმდენად აბსურდი არის, იმდენად წარმოუდგენელი რამე არის ამისი გაკეთება და ეს ისეთი თეთრი ძაფით შეიძლება ყოფილიყო ნაკერი, რომელიც მაშინა გამოჩდებოდა და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, ეს უყალაფერი აეწყო რაზე, რომ ერთ-ერთი ჯიხურის რომელიღაცა თანამშრომელმა, არ ვიცი, ინტერვიუ მისცა, რომელიც ტელევიზიით არ გამოჩენილა და ჟურნალისტმა გააკეთა ყოველაფერი ამის კომენტირება და თქვა, რომ მას ბანკში ესე უთხრეს, რომ ან არ მოგცებთ, ან 2.70-ად თუ 2.77-ად წაიღე, მან უარი თქვა და თავისი ნაშთებით გამოვიდა ბაზარზე და 2 საათში კურსი რო დაეცა, მაშინ მიაწოდა ეს. ეს ხო წარმოუდგენელი რამე არის. და იცით რა არის, დღეს არის დიმიტრი უზნაძის დაბადების დღე, ამ დიდი ქართველის, რომელსაც განწყობის თეორია დაწერა, სწორედ დღეს არის მისი დაბადების დღე და მას, მე მგონი, არ მოაკლდებოდა დაკვირვების ობიექტები საქართველოში და ქართველი ადამიანის ფსიქოტიპი არ შეცვლოდა. მე მეგონა, რომ საკმაწვილო სენი იყო ეს შეთქმულების თეორია და გაივლიდა და თურმე ქრონიკულში გადადის. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ხოლმე აბსურდი არის? აბსურდი, აი ერთი ფაქტიც რო იყოს ამის, ერთი ფაქტიც რომელიმე, იმიტომ რომ ძალიან ადვილია ამ ფაქტების მოძიება, იმიტომ რომ ყველა ის ოპერაციები ქაღალდზეა დატანილი ან ელექტრონულად არის შესრულებული. მაშინ შეიძლება ამის გამოვლენა და როდესაც არანაირი ფაქტი არ არსებობს, თქმა იმისი, რომ ორმა ბანკმა ეს გააკეთა, არანუ ეს არის აი წარმოუდგენელი ბრალდება. არის თქვენთვის ეს არგუმენტი ბატონო მიშა? მე მინდა რომ დავუსვათ კორექტურობა და კიდევ ერთხელ უნდა განვაცხადო, ორი საქართველოს ორი სისტემური ბანკი კი არა, ამერიკის შეერთებული შტატების რამდენიმე წამყვანი ბანკი ერთი წელიწად დაადანაშაულეს საველიტო მახინაციაში. ისლანდიის ბანკები დაადანაშაულეს და გაცილებით უფრო მაღალი რეპუტაციის და უფრო კარგად რო ვაჭრობენ სხვადასხვა წამყვან ბირჟებზე, ის ბანკები იქნა დაადანაშაულებული. ეს პროცესია. ერთ საათიანი ოპერაციაში? დიახ,
სწორედ ამიტომ აღმასდება. ერთ საათიან ოპერაციაში მთელი წლობით მიდიოდა იქ ეს ოპერაციები და მთელი ინსტიტუტები მუშაობდნენ, რომ ეს გამოევლინა და თქვენ უცებ გამოიტანეთ დასკვნა იმისი, რომ ამორობა ბანკმა ერთ საათში დააქცია საქართველოს და წამოიწყო სამრეკო დივიზია. ბანკობა ღმერთს ვერ დააქციებს, ვერ დააქციებს. ძალიან გთხოვთ, რომ კორექტურობა დავიწყოთ, ერთმანეთს არ შევაწყვეტინოთ, მე პატივიცებთ მესმის კონიუნქტურა, თქვენ საბანკო ასოციაციის წარმოადგენელი ხართ და მათი პოზიცია უნდა დაიცვათ. ეს თქვენ გევალებათ როგორც ხელმძღვანელს, მაგრამ საწინააღმდეგო აზრის გამოთქვის საშუალება მაქვს და უფლება მაქვს. სხვათა შორის 3 წლის მერე დაადგეს ამერიკის შეერთებულ შტატებში 3 წლის მერე მიხვდნენ იმ თქვა აფიორაზე უფრო სწორად ფინანსურ მახინაციას, რომელიც სამყარო ბანკები ჩართულები. ეს რთული პროცესია და უნდა დაადგინოს ზედამხედველო საკითხი. თუმცა ექვემდებარება დადგენა, შეიძლება რომ მოხდეს. მარტივ რამეს აბსოლუტურად. განწყობის თეორიასაც მოვიშველებ, ალბათობის თეორიასაც, თამაშთა თეორიასაც და ყველა მათემატიკურ ლოგიკას. როცა ბევრი ადამიანის აჟიოტაჟის პანიკის გამოა გამოწვეული ხევა, ერთ საათში ის ვერანაირად ვერ დარეგულირდება. თუ რამდენიმესი, მაშინ კი. როგორც ჩანს, ვერ მიაღწიეს საცადოს შესაბამისმა პირებმა, არ ვერ შეკნეს აჟიოტაჟი, მე რომ თამაშობს გამოიწიშებოდნენ, რომ მოსახლეობის აჟიოტაჟი შეერთებოდა და ეს ყველაფერი ასე ალბათ ფიქრობდნენ ასე წავიდოდა და დასრულდა, როგორც კი დასრულდა პროცესი, ეგრევე ჩამოვიდა კურსი ქვემოთ, მოსახლეობა ვერ აყვა იმ აჟიოტაჟში და იმ პანიკაში, რასაც ალბათ ცდილობდნენ ისინი. ეს დაადგინოს ზედამხედველობამ. მე ბანკებზე საუბრობ დარაკეთილ ხალთა პასიონზე. გასაგებია, მე სხვა ეკონომისტების მოსაზრებაც მაინტერესებს ამ თემაზე. ლევან ქისტაურს თქვა ახლა კომენტარს ამ პროცესის თაობაზე, რომელიც ახსენა ბატონმა ამჟამად. თქვენ როგორ ფიქრობთ, შეიძლებოდა თუ არა მარტო აი ამ ბანკების საშუალებით მომხდარიყო ამ ტიპის თქვათ ტყევა? მადლობთ, მოგესალმებით. მე ცოტა შორიდან დავიწყებ თუ სხვანაირად შევხედავ ამ საკითხს რა. პრობლემა მოხდა. ყოველ შემთხვევაში გუშინ ძალიან ცუდი დღე იყო და ამან დატოვა თავისი კვალი და ეს არ გაქრება, არ ნეიტრალდება, განწყობები თუ მოლოდინები ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ემახსოვრება საზოგადოებას კაიხანი და ამ მახსოვრობის რაღაცით იმოქმედებს ალბათ რა, ან არ იმოქმედებს. მაგრამ მოდით ჩვენ თუ ამბობთ, რომ კურსის გუშინდელი პრობლემა, ზოგიერთები როგორც ამბობენ, პანიკის და რაღაცა განცხადებების გამოწვეული პანიკა იყო, საბანკო სისტემასთან ცოტა ფრთხილად ვიყოთ რა, იმიტომ რომ ასეთმა რაღაცამ შეიძლება საბანკო დაწესებულებში კურსი არა, მაგრამ საბანკო დაწესებულებში გამოიწვიოს რაღაც პრობლემატური პროცესები. ეს ერთი ერთ შემთხვევაშიც, როდესაც კურსზე ვამბობთ, რომ ეს რაღაცა განცხადებების საფუძველზე გამოწვეული პანიკა იყო, იქაც ფრთხილად ვიყოთ და აქაც ფრთხილად ვიყოთ ცოტა. ყოველ შემთხვევაში გარკვეული საფუძვლები თუ არა. მეორე მხრივ, მოდი ესე შევხედოთ რა. მე ბევრი წლები საბანკო სისტემაში მაქ გატარებული, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ბრათ ვიცავ მათ. რა დააშავა ბანკმა ამ ორმა თუ ამ პროცესის განმავლობაში მან ძვირად მიაწოდა ფული ვინმეს? თქვათ კი, კანონით არ ქონდა ამის უფლება? ხო? იგივე თუ მე არ მისმენ ეს სიუჟეტი გუშინდელი გადამსვლელი პუნქტის წარმომადგენელთან, თუ ის ამბობს, რომ ძვირად მომაწოდა, შეუმთავაზა ბანკმა. აიღო? არა იღო. ან აიღო. თუ აიღო, ესე იგი აწყობდა. ძალით ხო არ მისცა ბანკმა, ხო? თუ არა იყო, ესე იგი გავლენა ვერ ექნებოდა. ან გავლენა ექნებოდა იმ თვალსაზრისით, რომ მას ნაკლები რესურსი დარჩა და თვითონაწია მერე კურსი. ნუ შევდივართ საზოგადოება, ჩემი საზრით, ბოდიშის მოხდით ყველასთან, რაღაც იმ და ნუ მოსახლეობას ნუ წავიყვანთ იქ იმ მიმართულებით, რომ ვიღაცის თავების დაცვენა გვინდა. დამნაშავე მარტივად ვიპოვოთ ვიღაცა და ის თუ არ იქნება, იქნება ეს ბანკი, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, მთავრობის წარმომადგენელი, ფინანსთა სამინისტრო მაგალითად, თუ ვიღაც, აი მაშინ იქნება ყველაფერი კარგად რა. ცოტა უფრო ღრმათაც უნდა ვეძებოთ პრობლემების საფუძველი. მე გულისხმობ და რაღაცა ერთ ჯერადზე თუ ერთ ინსტიტუტზე, ორზე, სამზე, თუ ეს მართლა ესია, რომ ბანკი ბმა ითამაშეს ესეთი ნეგატიური როლი ერთმა თუ რამოდენიმემ ამ პროცესში, მე ბოდიშს მოვიხდი, მაგრამ ესეც სახელმწიფოს ბრალია. ეს ზუსტად სახელმწიფოს ბრალია, იმიტომ რომ სახელმწიფოს აქვს ბერკეტები, მექანიზმები, ინსტრუმენტები, სამართლებრივი საფუძვლები, რომ ეს არ დაუშვას.
Sana batoni kas kuit khawt rabir kete biok me shoebi sazrit ma intereseps batoni paatasi batoni kivisi magram batoni akhtan ekhot kuen tan gadmoudiva digive shekitqvit rogur pikrobt tkuen ram gamoiqve es qebebi da sheizleboda tu ara ori vtkat saban konstitutsia qopiliqo am qolapeshi chartuli da kholod matkiserze gadasuliqo es rqeva madloba მე გონია რომ ის რაც ახლა ბატონმა მიხეილმა აქ თქვა ეს არის ძდელობა რამენაირად სხვა თემაზე გადავიტანოთ საზოგადოების ყურადღება მათ შორის ამ ეთერშიც მეტი დრო დავუთმოთ მსგავს აბსურდს იმიტომ რომ რეალურად ყოველთვის ნათელია რომ ზოგადად პროცესი დაიწყო მას შემდეგ რაც მთავრობამ გამოაქვეყნა საკუთარი 10 პუნქტიანი გეგმა პროცესი ჯიხურებამდე ჯერ სოციალურ ქსელებში და ტელევიზიებში მან მედიაში გახურდა როგორც ასეთი ხოლო შემდგომ ამას ხადია უკვე მოსახლეობის ემოციებზე ძიმოქმედა გავლენა და მე იქ ხო მე უზნაძის და განწყობის თეორიის სპეციალისტი არ გახლავართ რა მოხდა მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ თავდაპირველად, ну, შეიძლება ბევრი რაღაცა კალკულაცია გაეკეთებინათ კონკრეტულ ბიზნესებს, რომ მათ დღეს ჭირდებათ თუ იციან რომ აქციზი უნდა გაძვირდეს, დღეს ურჩევნიათ არ ვიცი სიგარეტის ყიდვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი მოთამაშია ამ სფეროში. ძალიან ბევრ მოთამაშეს შეეხო თავრობის 10 პუნქტიანი გეგმა. ძალიან ბევრმა ადამიანმა დაინახა საკუთარი ბიზნესისთვის რისკი. ესე მარტივად არ გახლავთ და შემდგომში რა თქმა უნდა ამას თან დაერთო უკვე პანიკაც. და ამ ორი ფაქტორის ჯამმა მოგწე ის შედეგი რომელიც მივიღეთ. და მე აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ ლევანს, რომელიც ახლა საუბრობდა, რაც არ უნდა ყოფილიყო ფასები, ანუ ბაზარზე, მათ შორის სპეკულაციის უფლებაც აქვს ყოველას. ეს ქვეყანა ესე ის კი არ არის რეგულირებული მთავრობის მიერ, რომ ფას წარმოქმნა ყველაფერზე და მთავრობას უნდა შევეკითხოთ. ამ ქვეყანაში ყოველას შეუძლია თავისი მომსახურება შესთავაზოს სხვა მეორე მხარეს იმ ფასად, რა ფასადაც მას ეს უნდა. ჯერ ამ ქვეყანაში კომუნიზმი არ დაგვიმყარებია, შეიძლება იქეთკენ მივდივართ, მაგრამ ჯერ კიდე გვაქვს შანსი. მითუმეტეს როცა მოთხოვნა მაღალია ამ პროდუქტზე. კი, რა თქმა უნდა, ეს მე აბსოლუტურად არც ნებისმიერი ბანკი ნამდვილად ამ სპეკულაციურ იმას ოპერაციას რო ატარებდეს, ჩემთვის ეს არ იქნებოდა არანაირი პრობლემა, იმიტომ რომ პრობლემის სათავე მაინც სახელმწიფოა, იმიტომ რომ ის არის მარეგულირებელი. ის უწესებს წესებს, ეს სფერო არ არის ასე თავისუფლად მიშვებული, მას ყავს ერთ-ერთი ყველაზე მკაცრი რეგულატორი, ანგარიშგება ეროვნულ ბანკთან მუდმივი, ისე რომ რაზე საუბარი. მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ ამ თემას სწრაფად უნდა დავანებოთ თავი ბანკების თემას და ვისაუბროთ მთავრობაზე, რომელმაც სრული სიგიჟე შემოგთავაზა, რომელსაც კიდე უფრო უარესი შედეგები ექნება გრძელვადიან პერსპექტივაში. კი ბატონო, მაშინ ბატონ მიშას პასუხი, მე ბატონ აკაკის, ბატონ ახლა თუ შეიძლება რომ დაუთმოთ და შემდეგ თქვენთან და პატაც მოემზადოს. დიახ. მინდა ისევ გავიმეორო პოზიცია და დავაზუსტო კიდევ ისეთ საკითხებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. თავრობის 10 პუნქტიანი გეგმა დღესაც გამოქვეყნებულია. თავრობის 10 პუნქტიანი გეგმა რომ იყოს ლარის გაუფასურების მიზეზი, გაუფასურება გაგრძელდებოდ. დღესაც ხო გამოქვეყნებულია? პანიკა მეორე დღეს კი არ დამშვიდებოდა საზოგადოება. მე-3 დღეს, მე-4 დღეს კიდევ უარეს მდგომარეობა იქნებოდა. თუ კი თავრობის 10 პუნქტიანი გეგმა პირდაპირ გულისხმობს ლარის დევალვაციის გაძლიერებას და ეს დაინახა საზოგადოებამ, დღესაც უფრო უარეს კურსი ექნებოდა. 1 საათში, როგორ აღშფოთა საზოგადოება და 1 საათში დამშვიდა ასეთი რამე შეუძლებელია. მათემატიკურად შეუძლებელია. მოდით მოვისმინოთ სხვების კომენტარები და შემდეგ უკვე გადავიდეთ ზუსტად იმ თემაზე, რომელიც ბატონმა ახსნა. ასე სხვების კომენტარები შემდეგ ისე მე უნდა უცერესობაში ვარ საზოგადოება. ხო, მაგრამ მაინც საინტერესო იქნება მათემას კი ბატონო, ბატონო გადავიდეთ მაშინ. კი, მართავთ ჩვენ თვითონ აქ პროცესებს, გთხოვთ თქვენი მოგესალმებით. მე გავაგრძელებ ვახოს პოზიციას, განვარცხობ უფრო სწორედ აი ამ თემას და მიშასაც ბატონ მიშასაც გავცემ პასუხს. კი ბატონო. რატო შეიძლება გამოეწვია თუნდაც მთავრობის 10 პუნქტიან გეგმას ეს აზიოტაჟი? Ну, როდესაც ხედავ რომ მოულოდნელად ძვირდება მაგალითად იზრდება აქციზის გადასახადი, თუნდაც თამბაქოზე ან ნავთო პროდუქტებზე, როცა ხარ თამბაქოს იმპორტიორი ან ნავთო პროდუქტების იმპორტიორი, ხო კი ჩდება სურვილი მარტივად რომ შემოიტანო მარაგები გაიკეთო შესაბამისად, სანამ გაიზრდება ეს, სანამ უფრო მაღალი ხდება ფასი აქციზის, მანამდე შეისყიდო თამბაქოსთვის ეს აქციზური მარკა
და მერე უფრო ძვირად გაყიდო ეს პროდუქცია, როდესაც დაუშვათ ახალი წლიდან ეს ძალაში ჩავა. შევა, ხო? რატო არ უნდა შექმნა დოლარზე მოთხოვნა? ხომ შეიძლება ეს? ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ყველაფერი ეს იყო გამოწვეული სწორედ იმ ადამიანების და იმ როდესაც ლარიზაციის გაცხადებული ეს პროექტი გამოცხადდა. როდესაც ვალდებულებები გაქვს დოლარში და უნდა გალარდეს. ანუ ლარში უნდა გადავიდეს. რატომ არ უნდა გაგიჩნდეს სურვილი, რომ დაიმარაგო, ანუ უცხოური ვალუტა მოიმარაგო ამ დროს? იმიტომ რომ რისკის წინაშე დგები. ანუ თქვენ ლარიზაციის პროცესს უკავშირებთ პირდაპირ იმას, რაც მოხდა გუშინ? მე მთავრობის 10 პუნქტიან გეგმას უკავშირებ ამას ყველაფერს. და შექმნა მოთხოვნა დოლარზე. და როდესაც ესე უწევ იზდება მოთხოვნა დოლარზე, სად არის ამდენი დოლარი მოცემულ მომენტში, ხო, საქართველოში? რა თქმა უნდა, იქნება აზიოტაჟი. ამას ემატება უკვე სხვა ადამიანები, რომლებიც ასევე ხელს უწყობენ ამ პროცესს და ეს იყო პანიკა. გასაგებია. ბატონო პატა, თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, მე ბატონი გივის და უკვე გადავდივართ მთავრობის 10 პუნქტიან გეგმაზე, რომ განვიხილოთ ზუსტად ის რისკები, რომელიც ბატონმა ვახტანგმა ახსენა. გისმენთ ბატონო პატა. დიდი მადლობა საღამოშიდოვისა პატა შეშელიძე, ახალი ეკონომიკური სკოლა საქართველოს პრეზიდენტი. თუ დააგვირდებით, გუშინდელი დღე იყო გამოძახილი რამოდენიმე ფაქტორის. პირველი, ეს იყო გარკვეული ვითარება, როდესაც ჩვენ გვაქვს რამოდენიმე პარალელურად მიმდინარე მოვლენის დამთხევა. პირველი, მთავრობა, რომელიც აცხადებს გარკვეულ პროგრამას, რომელიც მეტნაკლებად ასახავს სამომავლო გეგმას, მაგრამ ბაზრის თვალსაზრისით არის დამთკუნველი, იზრდება გადასახადები, იგრძალება გარკვეული ბიზნესი, შემოდის გარკვეული რეგულირებები, ანუ ყველაფერი ეს მიმართულია კერძო სექტორის წინააღმდეგ. ეს ერთი. მეორე, ანუ ეს იყო კერძო სექტორის რეაქცია, ვთქვათ, იმაზე, რაც გააცხადა მთავრობამ. მე გეუბნებით მოვლენებს და ამის მე გავაგრძელოთ. კი ბატონო. ერთი მხარე. მე აღმოჩნდა, რომ ამ პუნქტები და რომელიც იყო ჩამოთვლილი, რამოდენიმე უბრალოდ ტყუილია. იყო ონლაინ სესხების კომპანიების აგზავნაზე და აღმოჩნდა, რომ თუმე რეგულირებაზეა ლაპარაკი, იყო ნათქვამი, რომ უნდა შემცირდეს ბიუჯეტში სახელმწიფო ხარჯები ამდენი და ამდენი პროცენტი და აღმოჩნდა, რომ ახალი ბიუჯეტში ეს შემცირება არ ხდება და ძალიან ბევრი სხვა ნიუანსი, რომელიც გამოვლინდა. ასევე გამოვლინდა, რომ სესხები, რომელიც უნდა დოლარიდან პორტირდეს ლარში, ძირითადად აღებული აქვს ისეთ ხალხს, რომელსაც შეუძლია 100,000-მდე სესხი აიღოს და შესაბამისად ისინი ძალიან ბევრი სახელმწიფო მოხელეები არიან და გამოდის, რომ სუბსიდიერება მათ უნდა მიუვიდეს თუ მოინდომებენ ასეთი პორტირებას. ანუ ეს ყველაფერი რაღაც ემოციურად ერთ მხარეს. მეორე მხარეს, ხუთშაბათი დღეა, ეროვნული ბანკი გასცემს რეფინანსირების სესხს, რომელიც გუშინ გაიცა დაახლოებით 1,200,000,000-ზე მეტი. მე მგონი 1,250,000,000 დაახლოებით. როგორც წესი, ამ დღეს ყოველთვის არის სპეციალური აჟიოტაჟი სავალუტო ბაზარზე, იმიტომ რომ შემოდის დამატებითი რესურსი, რომელიც არ ვიცი ხანდახარისთვის გამოიყენება, ის კლასიფიკაცია არც ისე იოლია. ეს მეორე მხარეს. მესამე მხარეს, მოდის ახალი წელი და ბუნებრივია ძალიან ბევრ იმპორტიორს ჭირდება უბრალოდ ფული. წარმოვიდგინოთ, ვითარება ესეთი. დაიწყო დღე, მიმდინარეობს ვაჭრობა, რომელიც შეიძლება ლუმბერგის სისტემით იქნეს ნახული, ესე ვთქვათ, ამ დინამიკა. მიმდინარეობს ვაჭრობა, ძირითადად ბანკები ვაჭრობენ, მაგრამ ბანკები არამარტო თავისი თანხით ვაჭრობენ, არამედ შეკვეთებს ასრულებენ თავისი კლიენტებს. რომ იყოფილიყო, ვთქვათ, რაღაც ბანკა ბანკებს თავისი თანხებით ხო არ მოძრაობენ, ისინი ასრულებენ თავისი კლიენტების დავალებებს. და შესაბამისად იძენენ მათი დავალების შედეგად იმ თანხებს, რომელსაც ისინი იძენენ, ან ყიდიან, ან იძენენ. ამიტომ ბანკები თუ გამოდიან საკუთარი რესურსებით ვაჭრობენ და სპეკულაციას ახდენენ, ეს ძალიან დიდი რისკია და აქ აბსოლუტურად სწორად ვეთანხმები, რომ ამისი შემოწმება 1000 სხვა მექანიზმი შეიძლება და ამას არ გარისკავენ ესეთი რეპუტაციის ბანკები. მაგრამ მათ რომ უარი უთხრან თავის კლიენტურას, რომ არ გიყიდი ამ ფასად, ეს შეუძლებელია, იმიტომ კლიენტურას თავისი გადაწყვეტილებები აქვს, თუ რატომ უნდა შეეძინოს ან რატომ გაყიდოს. გარდა ამისა ალბათ მნიშვნელოვანია დავსვათ კითხვა. ეს რეფინანსირების სესხი.
ესეთი მოცულობის, რატომ უნდა ჭირდებოდეს ბანკებს ყოველ კვირა მილიარდ 200 300 აი ესეთი მოცულობის. ბატონო ზურა, შეიძლება უკაცრავად ერთი კითხვა მაქვს. თქვენ რომ ძანეთ რომ მილიარდ 200 რამდენი თქვით? 200 მილიონი. ეს დამატებით გაიცა? ეს არის რეფინანსირების საშიში, რომელიც გუშინ გაიცა. რა თქვა გუშინ გაიცა? გუშინ დაიფარა და მერე გაიცა. დაიფარა. აბა მაშინ თქვენ გამოდის ისე იძახით რომ თითქოს დამატებით არის გაცხადება. არა, არა, არ მეთქვია მე. და რამდენით არის ნამატი? ნამატი რამდენით არის? არა, ძალიან ისეთ სპეციფიური ტერმინოლოგიით, ნუ ილაპარაკეთ. უბრალოდ არ მინდა რომ მსმენელი შევიდეს შეცდომაში, რომ თითქოს გამოვიდა ისე, რომ თითქოს დამატებით გაიცა მილიარდ 250 მილიონი სესხი. წარმოუდგენელი რამე არის. უნდა ვიცოდე ჩვენ რეფინანსირების სესხები როგორ გაიცემა, რა პერიოდულობით იფარება და ნუ ასე შემდეგ. ახლა შეიძლება მსმენელისათვის საინტერესო არ იყოს, მაგრამ არა, ხო საფხარო ვერ გაიგეს. მაშინო ხდება კურსი, რომ თურმე მილიარდზე მეტი გაუციათ კიდევ დამატებით ბაზარზე გამოყარეს და იმიტომ ავარდა კურსი. ხო, სხვა ცოტა საშიში თემაა,გეთ ახლობით, იმიტომ რომ აყურებლისთვის ეს იქნება რაღაცა პირდაპირ მიწოდებული ინფორმაცია. მე ვარ მხარია რომ რაღაცა ნაწილი დაიფარა. იმ არავინ არ შეგამოდგა. მადლობთ. ლევან ლევან არში ბატონი გივისმის შეიძლება ეს დავამთავროთ. ძალიან სწრაფად იმიტომ რომ ბატონი გივი და ბატონი ვახსენე. და ალბათ შეიძლება თქვენ გაგვცეთ პასუხი. რატომ უნდა ჭირდებოდეს კომერციულ სისტემას, კომერციულ ბანკების სისტემას ყოველ კვირას ასეთი მოცულობის რეფინანსირების სესხის აღება თავისი ლიკვიდურობის შესავსებად? სად არის ფული? რატომ ჭირდებათ ამ ხელა ფული? გასაგებია. ეს მოცულობა გაიზარდა მნიშვნელოვნად გასული 4-5 თვის განმავლობაში. 700 მილიონიდან 750 მილიონიდან ავიდა მილიარდ 350 მილიონამდე იყო პიკური და გუშინ იყო მილიარდ 250 მილიონი. კი ბატონო, ბატონო გივი, უნდა დაგისვათ ასეთი შეკითხვა, ჩვენ რამდენიმე დღის წინ მქონდა ამ თემაზე საუბარი ეთერში გადაცემაში და ძალიან ბევრი ხალხი რეკავდა მომხმარებელი, რომელსაც აქვს თქვა დოლარში გამოტანილი სესხი და ძალიან ბევრი პირიქით გამოხატავდა საკმაოდ დიდ თქვა სიხარულს იმის გამო, რომ სახელმწიფო ჩაერევა მათი სესხების თქვა დაფარვაში. გაქვთ არა რაიმე ინფორმაცია რა კონკრეტულად თქვა როგორი განწყობა მოსახლეობაში და არის თუ არა ამ სიხარულის თქვა მიზეზი აქვს თუ არა მოსახლეობას? მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. პირველ რიგში მინდა ვთქვა გუშინდელ ამბავზე, რომ ჩემს აზრით აღნიშნული იყო მოწვეული წინასწარის აჟიოტაჟური ქმედებით, რაც დაამტკიცა იმ რომ ყოველგვარი ინტერვენციის გარეშე კარცვლითი კურსი დღის ბოლოსთვის დასტაბილურდა, რაც შეეხება მხოლოდ ორი ბანკის პოზიციას ეკონომიკაში. აქ 17 კომერციული ბანკი მონაწილეობს და ისინი ასრულებენ სხვადასხვა სუბიექტების ბიზნეს სუბიექტების და მომხმარებლების დავალებებს, ამიტომ მათი დადანაშაულება მოითხოვს აუცილებლად გარკვეულ ბრალეულობის წარდგენას და დამტკიცებას. ესე უსაფუძვლო დადანაშაულებამ შეიძლება აღნიშნული სექტორის მიმართ დამატებით, ესე ვთქვათ, გააჩინოს კითხვები, რაც ჩვენ თუნდაც ფინანსურ სტაბილურობაზე არ აისახება ნამდვილად კარგად. რა შეეხება თქვენ შეკითხვას და სესხების გადატანას უცხოურ ვალუტიდან ეროვნულ ვალუტაში, აქ ყურადღება უნდა გავამხილოთ შემდეგზე, რომ აღნიშნული ინიციატივა არსებობდა ჯერ კიდევ 2 წლის უკან, როდესაც იყო მოწოდება კომერციული ბანკების მიმართ, რომ მოიხდინათ ეს ხელშეწყობა იმ ადამიანებისთვისაც სურდა, რომ გადაიტანონ თავისი ესე ვთქვათ უცხოური ვალუტის სესხები ეროვნულ ვალუტაში. ასეთი პრაქტიკა არსებობს სხვადასხვა ქვეყანაში, როცა ბანკებმა აიღეს თქვათ თავისთავზე კონკრეტული შეღავათები. თუმცა არა, აღებინეს. თუმცა ასევე უნდა გავითვალისწინოს, რომ ჩვენთვის არ არის ცნობილი ის სტატისტიკა, თუ რამდენმა ადამიანმა მოახერხა გადატანა და მოინდომა, და დღეს თუ შევხედავთ სიტუაციას, ერთადერთი რაც დამატებით ბიზგი შეიძლება აღმოჩნდეს მომხმარებლებისთვის, არის სუბსიდიის მოცულობა, რომელიც 20 საბაზისო პუნქტია დღევანდელ მიმდინარე კურს თუ გავითვალისწინებთ, დაახლოებით 2.36-ში მოუწევთ გადატანა დოლარიდან ლარში, რაც თუნდაც გასული წლის ლარის მინიმუმის მაჩვენებელს 2.12-ის გაცილებით აღემატება. ამიტომ კითხვა ისმის შემდეგი, რამდენად ესე ვთქვათ რამდენი ადამიანი გადაიტას იმ 33000-დან და ჩემი აზრით გაცილებით ნაკლები იქნება, ვიდრე ეს დაანონსებულია. შესაბამისად არც ის 65 მილიონის სუბსიდია არ იქნება საჭირო ვინაიდან. შენ როდესაც სწორად გიჩემე რომ გადაიტანო 2.36-ში და გასვლითი კურსი იყო უფრო დაბალნიშნულზე თუნდაც მიმდინარე წელს, ეს არ არის შენთვის მთავარი მოტივატორი 20 საბაზისო პუნქტი, რომელიც რეალურ შეღავას შენ ვერ გაძლევს. გასაგებია. ბატონო, ხო, თქვენი მოსაზრებაც ამასთან დაკავშირებით და გადავდივარ ბატონიკასთან, უკვე საუბრობთ ახალ 10 პუნქტიან გეგმაზე. თქვენი მოსაზრება. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. მოგესალმებით ტელემაყურებელს. თითქმის ყველა გამოსვლის გამოსვლაში იყო გარკვეული სიმართლის ნაწილი. ანუ მე შეიძლება ითქვას, რომ ეს
ერთმანეთს ავსებდნენ ეს ყველაფერი, შეიძლება ცხადია, ვეთანხმები ადამიანებს, ექსპერტებს, რომლებიც ამბობდნენ, რომ ძალიან უნდა მოვერიდოთ ბანკების, ასე ვთქვათ, პრესტიჟზე, ასე ვთქვათ, დარტყმას, მაგრამ ასევე არნიშნავს ეს იმას, რომ ადამიანებს არ აქვთ ეჭვის გამოთქმის უფლება, მით უმეტეს, როცა მართლაც ბევრად უფრო ძლიერ და რამდენიმეჯერ ძლიერ ბანკებს გაუკეთებიათ, ბევრად უფრო ცუდი რაღაცეები, საზოგადოების, ასე ვთქვათ, გაღატაკების, გაღარიბების მცდელობები, როცა ვთქვათ, შეიძლება ძალიან მარტივად ვისაც ფული ქონდა, არა თუ ამხელა ბანკებს, არამედ თითქმის ჩვენს ყველასაც შეგვეძლო რაღაც გარკვეული მოგების ნახვა გუშინ. Сул რამდენიმე საათში, ხო? Მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ უნდა დავადანაშაულოთ, უბრალოდ ალბათ სწორია, რომ ეჭვი გამოითქვას. მეორე მხრივ, ასევე არ დავეთანხმები იმ საკითხს, რომ თავრობის ათმოქტიანი გეგმა ან თავრობის ბოლო დროს გამოთქმული მოსაზრებები იყო ამ კრიზისის და ამ ერთდღიანი პრობლემის მიზეზი. მე ვთვლი, რომ თავრობის ბოლო, ასე ვთქვათ, შეკრების შედეგები იყო ერთ-ერთი ყველაზე დასაფასებელი, რაც კი ბოლო პერიოდში გაკეთებულა, რაც კი მათგან წამოსულა, იმიტომ რომ ეს იყო დამატებით ახალი ხაზი, ახალი მიმართულება, როცა ისინი ამტკიცებენ, რომ საზოგადოებაზე და სოციალურ პოლიტიკაზე და საზოგადოების სიღატაკისგან გამოყვანაზე ფიქრობენ ისინი. ასევე ერთამეს გაუსმევდი ხას, ის გამოითქვა აზრი, რომ ადამიანები, რომლებსაც ეს 20-თრიანი სუბსიდირება მიუვათ, მათ არ ჭირდება დახმარება, იმიტომ რომ ესენი არიან შეძლებული ფენა. ესენი არ არიან შეძლებული ფენა, ესენი არიან, ეს არის საშუალო ფენა, ან ადამიანები, რომლებიც ცდილობენ საშუალო ფენაში გადასვლას, რაც გარკვეული საშუალო შემოსავლის პირობებში, იმიტომ რომ მინ მდიდარი ეს პირდაპირ ყიდულობს ხობინას, იმას კრედიტი არ ჭირდება. უბრალოდ ეს არის ხალხი, რომელსაც რაღაც შემოსავალი აქვს, მაგრამ გაუჩნდა დამატებითი რისკები შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე. ხოლო ჩვენ სახელმწიფომ და საზოგადოებამ ალბათ მაქსიმალურად უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ ადამიანებს ხელი შეუშალოთ გაღარიბებისგან, როცა მათ ასეთი რისკები მართლა უდგათ და პირიქით ხელი შეუწყოთ იმისგან, რომ ის ღარიბია, ისინი ამოვიდნენ და შეუერთდნენ საშუალო ფენას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. თქვენ ფიქრობთ, რომ სახელმწიფო უნდა შეუწყოს ამას ყველაფერს ხელი? ბატონო ნიკა, მე მაინტერესებს სახელმწიფოს მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. გავანებოთ გუშინდელს თავი, გასაგებია ყველა ეკონომისტის მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. პირდაპირ გადავიდეთ 10 პუნქტიან გეგმაზე. პირდაპირ გადავალთ 10 პუნქტიან გეგმაზე, უკაცრავად მაინც შევეხევოთ გუშინდელს. კი ბატონო, შეგიძლიათ მოკლედ შეეხოთ და შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქ თავრობის პოზიციას გაჟღერდეს. პირველ რიგში აქ იყო ბანკების, რამოდენიმე ბანკების თემა ნახსენები. ესეთი შეთქმულების თეორია ძალიან რთულია რომ ჩაერთო ამ თემაში, გარდა ამისა გაკეთებულია კონკრეტული ანალიზები, რომლის მიხედვითაც ვერანაირად ვერ დავადასტურებთ რამოდენიმე ბანკის მიერ, ესე ვთქვათ, ინსპირირებულ ამ ოპერაციებს. ეს იყო წმინდა აჟიოტაჟური მოვლენები, კლასიკური აჟიოტაჟური მოვლენები, რომელიც არ არის უნიკალური და ესეთი რაღაცა ხშირად ხდება. რამ უფრო ფართო საზოგადოებიდან გამოწეული უფრო მეტად, ვიდრე რამოდენიმე ბანკის მიერ მართული. ბევრი შეიძლება მიმსჯელოთ რაღა ალბათობის თეორიაზე, თამაშების თეორიაზე და ესე შემდეგ, მაგრამ სტანდარტული სპეკულაციების თეორია ამბობს, რომ ის, ვინც გუშინ თანხა მოიგო ამ ოპერაციის შედეგად, არის ის, ვინც სტაბილიზაციაზე ითამაშა. ის, ვინც დესტაბილიზაციაზე ითამაშა, ანუ კურსის გაუფასურების დროს კიდე უფრო მეტ დოლარს ყიდულობდა, კიდე მეტად აუფასურებდა, ესეთი პიროვნებები როგორ წესი აგებენ. მე ვერ წარმოვიდგენ, თუ ანუ იმის თქვა მინდა, თუ ვინმე შექმნა სპეკულაციური გარემოები, ალბათ მან ის ზარალს გააკეთებდა, აქედან გამომდინარე ვერანაირად ვერ დავადასტურებთ კომერციული ბანკების მონაწილეობას და ინსპირირებას თუ რაღაც პროვოცირებას ამ პროცესების. ეს იყო სტანდარტული აჟიოტაჟური მოვლენები, რომელიც ბევრგან განვითარებულა. გარდა ამისა, მინდა ვთქვა, რომ თავრობის 10 პუნქტიანი გეგმა დადანაშაულდა ამ პროცესების წარმართვაში. მექანიზმ კონკრეტულად როგორ შეიძლება მთავრობის მიერ განმოცხადებულმა პროგრამამ 2 საათით, ესე ვთქვათ, კურსი გააუფასურა და შემდგომი 2 საათით გაამყაროს, ესეთი მექანიზმი რეალურად იქნება ამიხსნათ, აბსოლუტურად აბსურდად მიმაჩნია.
ყოველ შემთხვევაში ის გეგმები რაც გაცხადებული იქნა მთავრობის მხრიდან ის პირველ რიგში ორიენტირებულია ისეთი საქონლის შეზღუდვაზე თუ აქ შეზღუდებზე ვართ გვაქვს საუბარი და ისეთი რეგულაციების შემოღებაზე რომელიც შეამცირებს მოხმარებას სწორედ ყველაზე დიდი იმპორტული პროდუქტი საქართველოში აქედან გამომდინარე მოლოდინები საიდან შეიძლება წამოვიდეს გაუფასურების სიგნალები ამ პროგრამიდან საკმაოდ რთულია გარდა ამისა ჩვენ ის ლარიზაციის პროექტი რომელიც გაცხადა ეს ლარიზაციის პროექტი პრაქტიკულად გამოიწვევს მომავალ პერიოდში ყოველ შემდგომ ანუ როდესაც ეს პროექტი განხორციელდება ყოველ შემდგომ თვეს დოლარზე მოთხოვნის შემცირებას ანუ პიროვნებები რომლებიც გაალარებენ ეს ისინი აღარ მივლიან ხელფასის დღეს დოლარის გადასახურდავებლად და არის ზედმეტ წნეხს არ შექმნიან ბაზარზე. ეს ყველაფერი როცა გაანალიზდება, მე არ მესმის რა ლოგიკური საფუძველი შეიძლება არსებობს. მოდით მოვისმინოთ არგუმენტები და კითხვა. მოდით პოზიციები რომ თქვათ მან ვინც გაიგო რომ მისი იმპორტიორებმა რომ ეს კონკრეტული პროდუქცია აქციზის დაიბეგრება ის სწრაფა დაიწყებს შემოტანას. ყველა ესეთი ტრანზაქცია დროსთან არის დაკავშირებული, ანუ როგორც წესი ერთი თვის განმავლობაში ალბათ შეკვეთიდან ჩამოტანამდე დრო ჭირდება, შესაბამისად ნაკლებად სავარაუდოა რომ აი ამ პროცესით ვინმემ შეიძლება იხიროს. ეს კონკრეტულად თეორიულად შეიძლება რაღაც ესე გვეჩვენოს, მაგრამ კონკრეტულად საქმის პირველ იანვრამდე სანამ კონკრეტულად ეს პროდუქტებზე გაიზრდება აქციზის გადასახადი, ისინი ამ რეჟიმით ვერ ისარგებლებენ. გარდა ამისა შეგვიძლია ვიმსჯელოთ ვალუტის ცევის ბევრ თეორიაზე, თქვათ თუ დღევანდელი ოპერაციებით, სავალუტო ოპერაციებით, ესეთი ოპერაციებით, რაც ახსენეთ, შესაძლებელია კურსი გაუფასურდეს, მაშინ ეს რას ნიშნავს, რომ შემდგომ თვეში უკვე იანვარში აღარ იქნება, ხო ზეწოლ აღარ იქნება დოლარზე მოთხოვნა. მოდით კითხვა პასუხის რეჟიმში რო წავიდეთ ბატონო ნიკა. ბატონ ვახტანგს ალბათ აქვს თქვენთან კითხვა ბატონ აკაკის ახალგაზრდა ეკონომისტებს. ბატონ ვახტანგ, შეგიძლიათ დაასვათ შეკითხვა ან თქვათ არის თუ არა თქვენთვის ეს არგუმენტი, რაც ახლა ბატონ ნიკამ თქვა. მადლობა, ძალიან დამეხმარა ბატონ ნიკა. ბატონ ნიკა, ზოგადად აი ეს ლარის კურსის რაღაც გუშინწინდელი მოვლენა კი არ არის და გუშინდელი. ეს ლარის კურსის პრობლემა ჩვენ გვაქვს 2014 წლიდან დაწყებული, ხო? ამ 2014 წლიდან დაწყებული ჩვენ გვაქვს ასევე დაბალი ეკონომიკური ზრდა. ჩვენს ქვეყანაში პრობლემა კონკრეტულ კურსი ხო რაღაც სიმპტომია რაღაც პროცესის ეკონომიკური პროცესის რაღაც ეკონომიკაში მიმდინარე მოვლენების. ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ იმის გამო რომ ძალიან ესე ნელავი ზრდებით ცოტა დოლარი შემოდის ქვეყანაში ხან საგარეო ფაქტორების გამო თქვენ ძანდები აი აგები კორიფე ყავს საგარეო ფაქტორების ასევე, ну, არ ვიცი, ჩვენი ექსპორტი მცირდება, ასე შემდეგ და შემდეგ. მოკლედ, ნელავი ზრდებით, ხო? თქვენმა მთავრობამ, ანუ თქვენ რაც გამოაქვეყნეთ, ყველა ეს პუნქტი, თქვენ დაასახელეთ, რომ ჩვენ გვჭირდება რაღაცა ეკონომიკური სტრაფი ზრდა. ყველა პუნქტი, გარდა ორისა, სადაც თქვენ ამბობთ, რომ 10% ამცირებთ ხარჯებს ადმინისტრაციულს, ბიუჯეტის შრომის ანაზღაურებას ასე. წინა პარლამენტის მიერ მიღებული მოგების გადასახადის გაუქმების 8 იყო ახალი პუნქტი. 8-ვე პუნქტი არის ეკონომიკის შემაჩერებელი. ის რომ თქვენ დასახული გაქვთ მიზნად ლარიზაცია, სულაც არ ნიშნავს იმას, რომ მართლაც ასე მოხდეს და რაღაცა სტაბილური კურსი მივიღოთ. ეს რაში გვჭირდება? ჩვენ ხო კეთილდღეობა გვინდა, ჩვენ ხო რეალურად გვჭირდება, რომ ეკონომიკა სწრაფად იზრდებოდეს. 8-ვე პუნქტი არ ტყავს ეკონომიკურ ზრდას ქვეყანაში. ნუ სწორი შეფასებით ეს ესე არ არის. არა, სწორი ეკონომიკური შეფასებით ეს ესე არ არის. ჩვენ მე ჩემსაც გამოვთქვა. მე რაღაც ბატონო თქვა. ბატონო ვახტანგს აქვს შესაძლებლობა და ბატონო აკაკის. ბატონო ვახტანგ გისმენთ? ანუ მე ვერ დავეთახმება იმას, რომ ეკონომიკური ზრდასთან დაკავშირებით ჩვენაც განსაკუთრებული სიახლე ვართ რეგიონში. ანუ რაც ხდება რეგიონში, ჩვენ ვართ იმის არკეზებული ასახვა. 2007 წლამდე იყო ეკონომიკური ბუმი, ქონდა ძალიან მაღალი ეკონომიკური ზრდა. შემდეგ არის უკვე პრობლემები ეკონომიკური ზრდასთან დაკავშირებით. ჩვენს რეგიონში, ჩვენი ყველა სავაჭრო პარტნიორში შემცირებული ეკონომიკური ზრდა, ჩვენც დაბალი ხო 14 წელს რაც შეიძლება 14 წელს ცოტა უცნაურია ეს ალბათ. აქამდე არასოდეს არ ყოფილა ეს, მაგრამ საქართველოს იყო ყველა თავის მეზობელზე უფრო მაღალი ეკონომიკური
გულიშვილით იქამდე ესეთი რაღაც არ ყოფილა. მართალია დაბალი 4.2%, მაგრამ ეს იყო ყველაზე მაღალი. და არა მარტო მეზობლებში, არამედ ის იყო ევროპაში მონაკოს შემდეგ, როგორც მახსოვს, ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა. ამიტომ უნდა განსაზღვროთ ყველაფერი და გავიაზროთ ყველაფერი ფარდობით მაჩვენებლებში, აბსოლუტურ მაჩვენებლებში, მხოლოდ საუბარი არის რთული. ის რომ წადია 14-ზე დაბალია 7 და 4.2. ეს მართალია, მაგრამ როდესაც ყველა შენ სავაჭრო პარტნიორს აქვს პრობლემები, შენ ბუმი ორ გექნება და ვერ გაიქურჩნები. მადლობა. იგივეს დავამატებ. ბატონია, კი ბატონო, მე ბატონია. სავალუტო კურსზე, სავალუტო კურსი ლარის კურსი, ეს არის გამონაკლისი რეგიონში და მსოფლიოში. სწორი ეკონომიკური ტერმინებით რო ვილაპარაკო, ჩვენ საქმე გვაქვს დოლარის გამყარებასთან და არა ლარის გაუფასურებასთან. გამორიცხულია საქართველოს პატარა ღია ეკონომიკა და ჩვენ ამ მიმართულებით განვითარდებით მომავალში. შეუძლებელია, როდესაც მეზობელი ქვეყნის ვალუტები უფასურდება, შენი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ვალუტები უფასურდება, შეინარჩუნო სავალუტო კურსი. პირობითად, ნავით, ბევრისის მარტივად რო ხსნათ, კურსი რო იყოს დღეს 2-0. ლარის დოლართან მიმართებაში, მაშინ როდესაც თურქული ლირა გაუფასურებელია, ესე შემდეგ და ესე შემდეგ. წარმოგიდგენიათ რა იქნებოდა პირობითად დეზერტირების ბაზარში. ქართული პროდუქცია პრაქტიკულად არ იარსებებდა, ჩაანაცვლა უცხოური იმპორტული პროდუქცია. ანუ ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ და უნდა ვთქვა, თუ გვინდა რომ სიტუაცია სწორად და ნათლად თავსახოთ. შევაფასოთ მეზობელი ქვეყნის ვალუტებთან მიმართებაში. ბოლო ერთი თვის განმავლობაში ჩვენ გვაქვს დაახლოებით 1%-იანი გაუფასურება, მაშინ როდესაც წინა წელთან შედარებით ჩვენ გვაქვს დაახლოებით 5%-იანი გამყარება. არავის ბუნებრივია არ მოწონს დოლარის გამყარების ეფექტები, რომელიც მივიღეთ და ეს ძირითადად გამოისახა იმ პიროვნებებზე, ვისაც ცესხი აქვს დოლარში. იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს საქმე ინფლაციასთან, მსხვილთუნარიანობა გამოსახული სამომხარებლო საქონელში არ მცირდება. შემცირდა იმ პიროვნებების შემოსავალი, განკარგვადი შემოსავლები, ვისაც სესხი აქვს დოლარში აღებული. ამიტომ იყო ჩვენი 10 პუნქტიანი გეგმა ლარიზაციის წამოწებული, რომ ამ პიროვნებებს გარკვეული კომპენსაცია მიცემოდათ. და როდესაც ამ თემაზეა საუბარი, ხშირად რაღაც წარმოგვიდგენია როგორც სოციალური პროექტი. ეს არ არის სოციალური პროექტი, ამას აქვს ძალიან დიდი ეკონომიკური მდგენელი. ჩვენ როდესაც ამ პროექტზე ვმუშაობდით, პირველ რიგში სწორედ ეკონომიკური ამ პროექტის ეკონომიკურ მდგენელზე საუბრობდით, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია მაღალი ეკონომიკური ზრდა, დაბალი ლარიზაციის პირობებში შესაძლებელია უფრო სწორი მონეტარული პოლიტიკის გატარება, უფრო სწორი ფისკალური პოლიტიკის გატარება. მაგალითისათვის დღეს გვაქვს ინფლაცია 0%, მაშინ როდესაც მიზნობრივი ინფლაცია არის 4%. რა პოლიტიკა უნდა იყოს პირობითად მონეტარული პოლიტიკის ხრივ? რა თქმა უნდა, საპროცენტო განაკვეთის შემცირება და ესე შემდეგ, მაგრამ საპროცენტო განაკვეთის შემცირებას აქვს გარკვეული გვერდითი ეფექტები, შეიძლება კონდეს ლარზე და კიდე უფრო გაუვარესდეს სიტუაცია იმ სესხებლებთან მიმართებაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სესხებლების ტვირთი იქნას მოხსნილი იმისათვის, რომ უფრო მაღალი ეკონომიკური ზრდა შეუწყოთ ხელი. მაღალი ეკონომიკური ზრდა არის ლარიზაციის პროექტიდან გამომდინარე ერთ-ერთი მთავარი მიზანი. კი ბატონო, ბატონო აკაკი, მე ბატონო. შეიძლება გაგაბუდო. კი, შეიძლება. მოდი დავიცვათ მაინც რიგითობა. ბატონო აკაკი, გისმენთ? ну პირველ რიგში პატარა რეპლიკა მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად არ ჭირდება ნავთობ პროდუქტების შემოტანას და თამბაქოს შემოტანას ერთთვიანი პერიოდი. ნამდვილად არ ჭირდება. ეხა უბრალოდ აი შეგეკამათები და ჩემო დებატებში თქვენ ბრძანეთ, რომ წნეხი ლარზე შემცირდება, რადგან ადამიანები რომ გადაიტანენ დოლარს ლარში, შესაბამისად ისინი აღარ იფიქრებენ იმაზე, რომ მათ ჭირდებათ ლარის კონვერტაცია დოლარში. მე თანხმობთ, რომ კომერციულ ბანკებს ვალდებულებები აქვს დოლარში. დიახ. ესე იგი, ვალი აქვს გასასტუმრებელი დოლარში, ხო? ესე იგი, კომერციულმა ბანკებმა უნდა მოახდინონ თუ არა მერე ლარის კონვერტაცია დოლარში. არა. არა, რატო? იმიტომ რომ თქვენ თუ გაიცნობოდით ჩვენ 10 პუნქტიან გეგმას სწორად, ეს აღნიშნული დოლარის მასის მიწოდება ხდება ეროვნული ბანკის მიერ, რომლის საშუალებითაც ხდება ამ ვალუტის ვალდე უცხო ვალუტაში არსებული ვალდებულებების გასტუმრება, შესაბამისად დამატებით ეროვნული ბანკი ქმნის დამატებით ნეხის
ეფექტი არ იქნება. მაშინ ეროვნული ბანკი ქმნის დოლარს, მაგრამ ვიღაცამ ხო უნდა შექმნას მოთხოვნა, ვალი ხო უნდა იქნას გასტუმრებული დოლარში. თქვენი შეკითხვა იყო შექმნის თუ არა დოლარზე მოთხოვნა, დოლარზე მოთხოვნა. ამით გეუნები ჩვენი პასუხი არის რომ ამაზე დოლარზე დამატებით მოთხოვნა ლარიზაციის პროცესში არ შეიქმნება შესაბამისად წნეხი ვერ შედგება. ჩვენ არ ცემთ პასუხს კითხვაზე. აქ პრინციპულად პასუხი რაც იყო, მასზე გავა. პრინციპულად ჩვენი შეკითხვა იყო შეიქმნება თუ არა შემცირდება? ბატონო? დოლარზე მოთხოვნა ამ შემცირდება? დოლარზე მოთხოვნა არ შემცირდება. არ შემცირდება. ესე იგი ლარზე რეალურად არის. ძალიან პროფესიულ კამათში რო არ წავიდეთ, მოდით კონკრეტულ. არც მიწოდება არ შემცირდება. ანუ დოლარის მიწოდების და ლარის გამყარებას ეს ხელს არ შეუწყობს. არა. დოლარის როგორც მოთხოვნა, ისე მიწოდება ამ პროექტით არ იცვლება, რავი ჩვენ უფრო უკეთ თუ გაეცნობით ჩვენი 10 პუნქტიანი გეგმის დეტალებს, ეს კარგად არის აღნიშნული, არ მინდა ნამდვილად ტექნიკურ დეტალებში შევიდეთ ამასთან დაკავშირებით, თვითონ გალარების პროცესთან დაკავშირებით, ანუ დამატებით არც მოთხოვნა, არც მიწოდება არ იცვლება, ცვლილება არის შემდგომ, როდესაც პიროვნებები მიდიან სესხის გადასახდელად, მათ ისინი გადაიხდიან ლარში და არ მოუწევთ თავისი ლარი გადაახურდაონ დოლარში და შემდეგ ეს დოლარი შეიტანონ ბანკში. დაახლოებით თუ შეიძლება. ლევან, გისმენთ მე ბატონის ურა და შემდეგ 10 პუნქტიანი გეგმა მოდით პუნქტებით გავიაროთ და დაგვრჩება სადღაც 25 წუთი იმისთვის რომ ვიკამათოთ იმ დანარჩენ პუნქტებზე. ალბათ უფრო საგნობრივი უნდა ვიყოთ, არ გულისხმობ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო მომენტია. ერთი მხრივ სულ იყო საუბარი იმაზე რომ ლარის დევალვაცია ნეგატიურად მოქმედებს საზოგადოებაზე, ხალხზე, რომლებსაც უცხო ვალუტაში გააჩნიათ სესხები, ხო? და ეს მათზე არის წნეხი, ეს მათ უმცირებს განკარგავად შემოსავლებს, ანუ იმ თანხას, რომელსაც ისინი მოიხმარენ, შესაბამისად, ნუ საზოგადოება ღატაკდება. ამის პირწონეთ გადაიდგა ეს ნაბიჯი, რომელიც გადაიდგა თავრობის მხრიდან. ის არ მოგწონდა, ახლა ეს არ მოგწონს. იმ ფაქტორთან მიმართებაში ეს ერთი. მეორე, მე უბრალოდ ჩახედული ვარ და ძალიან საგნობრივი კითხვა იყო, უბრალოდ ჩახედული ვარ თუ როგორ არის ამის მექანიზმი ეროვნულ ბანკთან კონსულტაციის საფუძველზე ჩემგან. აქ ორი მომენტია. თუ ცდები შემისწორეთ ასოციაციამ. ერთის ხრივ მთავრობა თავისთავზე იღებს აი სუბსიდირების ხარჯს, ხო, 20 პუნქტის ფარგლებში. მაგრამ მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, დოლარზე მოთხოვნა რჩება კომერციულ ბანკს ვალდებულებების გასტუმრების ნაწილში, მაგრამ ეს მოთხოვნა არ გამოდის ბაზარზე. ეროვნული ბანკი ისე რომ პირდაპირ ხო, მე მინდოდა მეთქვა, რომ არ ფიქსირდება მოთხოვნა ღია ბაზარზე, სადაც ბანკები შიდა გარიგებით ეროვნული ბანკი კურსის დაფიქსირებას ცდილობს? არა, ეს მაგას არის. თუ შეიძლება ერთი წუთი ეცდები ახსნა. კურსი ფიქსირდება ღია სავაჭრო მოედანზე, ხო? ამ სავაჭრო მოედნის მიღმა თქვენ მაგალითად, ან მე მაგალითად, ჩემი 20000 დოლარი გადავიყვანა კომერციულ ბანკმა ლარში. კომერციული ბანკი ეროვნულ ბანკს ეუბნება, რომ ლევანის წილი სესხის 20000 დოლარი უშუალოდ მომყიდე მე. იმ დღეს არსებული კურსით მოხდება ეს გალარება. ანუ ეს უბრალოდ დეტალური მექანიზმია, რომელიც შეიძლება საზოგადოებისთვის არ არის საინტერესო. მაგრამ ალბათ ესმით ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ეს უფასურდება, განაგზობს გაუფასურებას. კომერციულ ბანკს რისკი უკაცრავად ლარით უფასურდება. კომერციულ ბანკს რისკი ეზრდება, რომ ის ვალდებულებას ვერ დაფარავს? არა, ეზრდება. არა. ეროვნული ბანკი იღებს თავის თავზე? არა, არა, არა. ზუსტად ეს არის. ჩემი საზრით, რომ კომერციული ბანკის ღია სავალუტო პოზიცია სხვანაირად უფარავს მომენტალურად ეროვნული ბანკი. ეროვნული ბანკი აზგოს კომერციულ ბანკს. ეს პრინციპში ახსნას ეს ეროვნულ ბანკო, მე რომ მიწევს. არა, ჩვენ გაინტერესებს. ჩვენ გაინტერესებს ამაზე რეზერვებს გახარჯავს თუ არა ეროვნული ბანკი. არ ხარჯავს ეროვნული ბანკი. არ გახარჯავს ეროვნული ბანკი რეზერვებს, ჯერეს ერთი იგდევს ის მოძიდული საფსრების რეზერვები თავად თვითონ კომერციული ბანკების ეროვნულ ბანკშია ისინი. და ეროვნულ ბანკს არ დაჭირდება თავისი რეზერვების დახარჯვა. ა მიკროფონის გარეშე არის ის ბატონო პაატა. საერთოდ ვერ ვიყავ. არა, მე ვიყავ. კომერციულ ბანკებს თავისი ფულს აძლევენ? რა თქვა, თავისი ფულს აძლევენ.
აბა ის ფული კომერციული ბანკებში იმიტოდებს იქ და იმიტომ ქვია იმას რეზერვი არის კომერციული ბანკის აკუთრება რეზერვი კი არა საკუთრება კომერციული ბანკის საკუთრება რო არის სწორედ კომერციული ბანკის ის საკუთრება რაც არის ბოდიში ნემონ ერთმანეთში აურიეთ მინიმალური რეზერვები და ეროვნული ბანკის სავალუტო რეზერვი ხო აბა თუ შეიძლება რადგან ტექნიკურ დეტალებში სამწუხაროდ ძალიან პროფესიულ ტერმინოლოგიაზე გადავედით ამიტომ ცოტა ხანი შეიძლება ორი წუთი ძალიან სწრაფად ბექასთან მაგ შემდეგ შეკითხო და მერე ბატონიკასთან გადავედი არ ისე ჩვენ ვართ ახლა ისეთ პოზიციაში შევარდ, როდესაც თავრობას უგიჟინებდნენ, რომ გეგმა რატო არ აქვს, ეხლა თავრობამ გეგმა გამოაქვეყნა და ეხლა ეუბნებიან, რატო ერთბაშად გამოაქვეყნა და ის 10 პუნქტიან ნელა-ნელა არ შემოაპარეთ, ორი იმიტომ იყო ეს აჟიოტაჟი რომ გამოვიდა, რაც სრული აბსურდი არის. როდესაც შეგელაპარაკებიან იმაზე, რომ საშუალოვადიანი და გრძელვადიანი პერიოდისათვის მე ვაკეთებ ყველაფერს იმას, რომ ქვეყანაში სტაბილურობა იქნას მიღწეული, შენ ამ დროს იძახი, რომ მე მოკლევადიან პერიოდში მაქვს საშინელი პრობლემა. რანაირად შეიძლება მოკლევადიან პერიოდში საშინელი პრობლემა გქონდეს, ლოგიკა არ არის, როდესაც შენ გეუბნებიან, რომ საშუალოვადიან პერიოდისათვის ყველაფერი იქნება კარგად. ესე იგი, არ გჯერა მთავრობის და ვეუბნებით, რომ შენ ხარ მატყუარა, არ გჯერა დაწყებული არც ერთი სამინისტროს, სტატისტიკის დეპარტამენტი, ეროვნული ბანკი, არავისი არ გჯერა და გვინდა ჩვენ შევქმნათ ახლა ესეთი სიტუაცია, რომ მთავრობა მოვაქციოთ რაღაც ძალიან დაძაბულ რეჟიმში, რომ იქნება კიდე უფრო ზეწოლა გავაკეთოთ, რომ მას შეცდომები დაუშვას, ეს არის ოპოზიციის დეგრადირებული მიდგომა. სხვა მეტი არაფერი არ ქვია ამას. მე არ მახსოვს არც ერთი ექსპერტისაგან მას და ედო ის 10 პუნქტიანი გეგმა და ეთქვა მე რომ თავრობამ არ მომისმინა მე დავდე მაგრამ არ მომისმინეს და ამ კრიტიკაზე და თან არაარგუმენტირებულ კრიტიკაზე ესეთ რეჟიმში მუშაობა არის წარმოუდგენელი ჩვენ ვართ ერთი ქვეყნის შვილები და გვინდა რომ ეს ქვეყანა რაღაც ჩაკეტილი წრიდან გამოვიყვანოთ გარეთ ეს წრე რომ გავარგვიოთ არის ძალიან მტკივნეული აი მოსახლეობამაც რო გაიგოს აი შევადარებ პოსტოპერაციული პერიოდიდან გადმოგვიყვანეს რეანიმაციაში, გავიარეთ ახლა პალატაში ვართ და ტკივილები გვაწუხებს, გამაკუჩებლები არა გვაქვს ჯერ თლად ბოლომდე კარგად და გვეუბნებიან რომ ძალიან მალე ფეხზე აგაყენებ. შენობრები არა ვერ ამაყენებ. და ვართ აი ამაში რომ შენ ამას ეუბნებიან თან მოსახლეობას. ვერ აგაყენებ ფეხზე, იცოდეთ დარჩებით ისე ვიქ. როგორ შეიძლება? ესე იგი, არის ოპტიმიზმი, არის პესიმიზმი. ოპტიმისტები არიან კარგად ინფორმირებული პესიმისტები. რატო უკეთებთ ამ ინფორმაციას, რატო უკეთავთ მოსახლეობას და არეუბნებით იმას, რაც არის. მაგრამ თქვენი თეორიებიდან გამომდინარე, ისევე განწყობაცვლით იმისი, რომ არა, თქვენ ჩარჩებით იმ ჭაობში, ვერასოდეს იქიდან ვერ გამოხვალ. მე ბექასთან გადავდივარ ახლა გონაშვილთან ამ შეკითხვით. შენ როგორ ფიქრობ? შენთვის როგორც ქართველი მეწარმისთვის, რა შეიძლება იყოს ასიკეთო ამ 10 პუნქტიან გეგმაში, რომელსაც დარწმუნებული ვარ, ნაწილობრივ მაინც იცნობ. აი კონკრეტული ადამიანი რომელიც კონკრეტულ საქმეს აკეთებს. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მე ვსმენთ თქვენს მაყურებელს. ზოგადად რა ვთქვა, ესე დეტალურად მე შეიძლება ვერ ვიკამათო, იმიტომ რომ მე არა ვარ ეკონომისტი და ასე შემდეგ, მაგრამ უბრალოდ რა არის ისეთ თუ სუბსიდიას ვახდენთ რაღაცისას მე პირადად როგორც ამ ქვეყნის შვილი, რა თქმა უნდა, თანახმა ვარ. он ту ვიცით რომ მომავალში რაღაცა იქნება კარგად. სხვა შემთხვევაში субсиდის აზრს და რაღაცა გეგმის არსებობას მე ვერ ხედავ. აქედან გამომდინარე, კარგია თუ ცუდია, არ ვიცი, აქ უფრო ესეთი ხალხიზის ვინცაც შეუძლია რომ უკეთესად შეაფასოს, მაგრამ აი მეგობარმა წერან თქვა რომ აი ეს ასე თქვათ субсиდია შეეხება რაღაც დაბალ ფენასაც ხო, მაგრამ მე როგორც გავიგე ამ ასე თქვათ პუნქტებში წერია რომ იპოთეკური სესხი ვისაც აქვს, მას ეხება, ხო? დიახ. 33000 ადამიანი ასეთი 400 მილიონზე საუბარია. უძრავი ქონებით უზრუნველყოფის სესხები თუ იპოთეკური სესხები, ანუ მიზნობრიობა როა იპოთეკური თუ უძრავი ქონებით უზრუნველყოფის სესხებზია საუბარი? მარტო ფიზიკური პირები. მარტო ფიზიკურ პირებზე. ანუ თუ ჩვენ ავიღებთ იმას, რომ ასე თქვათ მეწარმე, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს მაინდამაინც იმ მოსახლეობას არ შეეხება, ვისაც დღეს საკმაოდ უჭირს. მე ასე ვთვლი. ანუ საუბარი მაქვს თქვათ სოფელში, რა ვიცი, კახეთში, რეგიონებში და შემდეგ. მე უფრო თბილისში და ქალაქებში მცხოვრებ ხალხს შეეხება. ეს ესე რომ შევხედოთ ამ ყველაფერს, მაგრამ ზოგადად რომ თქვათ, მე პირადად მიმაჩნია რომ ჩვენი პრობლემა არა დღეს რაზეც ჩვენ საუბრობთ, ეს არის ძალიან
ასე ვთქვათ, კივნეული, მაგრამ ეროვნულ წარმოებას, ანუ საქართველოს რაღაცის წარმოებას უფრო მეტი ყურადღება უნდა მიექცეს, მე ასე მგონია. მაგალითად რომ ვთქვათ, საქართველოდან ყოველ წელიწადს მარტო ხორბალი, რომ შემოვიდეს საქართველოში, 150 მილიონი დოლარი გადის ქვეყნიდან. რაც მე მგონი ეკონომისტები უფრო კარგად იტყვიან, მე მგონი ეს გავლენას ახდენს, ხო, ალბათ კურსეც. ბუნებრივია. ალბათ. აქედან გამომდინარე, რომ შეიძლება ამ ციფრის შემცირება. ანუ ადგილზე წარმოების. ხო, შემცირება, შეიძლება ამას თლიანად, რა თქმა უნდა, ვერ მოვსპოთ, მაგრამ შემცირება შეიძლება. ასევე სხვა პროდუქციაზე, იგივე ხორცი, იგივე სხვა პროდუქცია, რომელიც გაცილებით მეტი შეიძლება ის ქვეყანაში აწარმოო და ესეთი რაღაც პრობლემები, რაც დღეს ჩვენ გვაქვს, ის არ კონდეს. თუმცა სამკმაოდ შეიძლება ითქვას, რომ აი წახალისება არის მთავრობიდან ხოლმე, აი იაფი კრედიტები და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე ხელი ამას აკროფს. ელემენტარულადაც რომ ვთქვათ, აი ხო მაგათაც აგროსესხები თუ ესე იგი ვინმე მაიღო და გაიცა ლარშინ ზოგიერთი, უმეტესობა მაშინ ბანკები ამას არ გასცემდნენ, მხოლოდ დოლარში გასცემდნენ, უმეტესობა იყო რომ დოლარში გასცემდნენ, თუ ლარშიც იყო. ლარში გაცემულ სესხზე მეორე ტრანსზე რომ მივიდა ადამიანი, იმას უთხრეს, რომ არა, შენ ახლა მეორე ტრანსში დოლარში უნდა მოგცეთ. გასაგები. ანუ არ ვიცი ხა ეს სხვა რეგულაცია არის, როგორ არის, რანაირად არის, მაგრამ უბრალოდ აქ უკვე ბიზნეს მეწარმე ვინც არის და ვისაც ეგონა რომ აი იაფი სესხი აიღო აგრო მიმართულებით, ჩადო თავისი რესურსებიც რა თქმა უნდა და აღმოჩნდა რომ 0%-იანზე კი არა, თქვათ 2-3%-იანი სესხი კი არა, გახდა თითქმის 30%-იანი სესხი. რითიც ის უკვე მეორე ვეღარ გახდა კონკურენტუნარიანი თუნდაც იმპორტირებულ საქონელზე. ეს ჩემი აზრი არის, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მგონია რომ უფრო მეტი წახალისება და უფრო მეტი გვერდითგომა ქონდეს ადგილობრივ პროდუქციას და არა მხოლოდ უბრალოდ თავრობიდან, ანუ უბრალოდ თვითონ მომხმარებლებისგან, თვითონ მომხმარებლებისგან გამიგიეთ, ხო, საზოგადოებას და ხშირად რომ აი ეს რა, ეს ქართული დამზადებულია და თქო ეს არ ვარგა, ან არ ევარგება, რატო კაცო, პირიქით. რაც უფრო მეტად წახალისებ, ვიღაცა დაინახავს რომ მისი პროდუქცია მეტად იყიდება, შეიძლება მის გადაიარაღებაში დაფასება შეიძლება. ხო, საზოგადოებრივი მაუწყებელი ამაში უნდა იყოს ძალიან ჩართული და რეკლამის შესახებ კანონი ამას ძალიან უნდა უწყობდეს ხელს. კი ბატონო. მე ასე ფიქრობ. ვახტანგ, შემდეგ ბატონიკა და აუცილებლად გადმოვალთ თქვენთან. თქვენ გქონდათ რეპლიკა და შემდეგ ბატონიკა აუცილებლად რეგიონის მოსახლეობას თან დაკავშირებით ქონდა შენიშნა ბექას და აუცილებლად ამაზე გვინდა პასუხი. აა მე მოკლედ ვიტყვი რომ ბექას ნათქვამი მინდა გავაგრძელო, უბრალოდ ცოტა უნდა გავავრცო რომ ა როდესაც საუბარი არის იმაზე რომ ეს ადამიანები არიან მართლა რა ფენას წარმოადგენენ ის 33000 ადამიანი და აქ ვიღაცა შეეჭვიეპარება რომ ესენი არიან ყველაზე შეძლებული ფენა აქ ხო საუბარი გამონაკლის ერთეულებზე არ არის ეს ადამიანები ბინებს სახლებს და ასე შემდეგ არიშენებენ მაინც და მაინც თბილისის მიღმა ძირითადად ეს არის თბილისში ახალ მშენებლობების დაფინანსება და ეს დიახ ეს ადამიანები მართლა არიან ყველაზე მდიდარ 20%-ში მინიმუმ და ვისი ფულით ვაფინანსებთ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მგონი აქ ამ საზოგადოებაში მეც არ იქნება კამათი რომ გადასახადებს ვიღებთ ჩვენ ნებისმიერი ფენი და ყველაზე გაჭირვებული, ყველაზე ვით პურს რო ყიდულობს პენსიონერი მარტოხელარუა და ის ადამიანიც იხდის გადასახადს და აი ამ ფულით ვაფინანსებთ ყველაზე შეძლებულ ფენას. ეს არის ამორალური ქცევა. და ამორალურ საქციელს არასოდეს კარგი შედეგი არ მოაქვს. ანუ ეს ფაქტია. დანარჩენი პუნქტებზე როდესაც ჩვენ სავარაუდოდ ვერ მოვასწრებთ. უბრალოდ სამწუხაროდ. თუმცა უნდა გადავიდეთ ახლა აუცილებლად. კი ბატონო. ანუ მე იმის თქვა მინდოდა ალბათ ბეჯერ არ მომეცემა საშუალება რომ ყველა ეს საკითხი რვავე პუნქტი იმ ორის გარდა არის ზუსტად ისეთივე ამორალური და თავისუფლების შემზღუდველი. რატომ ადმინისტრაციული ხარჯების შემცირებას არ თვლით ბატონო ვახტანგ თქვა? რვავე პუნქტი ორის გამოკლებით მეთქი. ანუ გასაგებია ამას გულისხმობდით? რვა პუნქტი გასაგებია. არის ამორალური, იმიტომ რომ ზღუდავს ადამიანების თავისუფლებას ერთმანეთთან დამოკიდებულებაში ან აი ესეთი კატასტროფაა რომ ღარიბებს ვაფინანსებინებთ დიდრებს. ახალგაზრდა ეკონომისტების აზრი მაინტერესებს ძალიან. თქვენ ალბათ ყველანი პრინციპში ყველა მედია საშუალებაში არის საუბარი ახალ ამ ათმუქტიან გეგმაზე და თქვენი მოსაზრებები მოკლედ მერე ბატონიკას მინდა დაუთმოთ რომ სხვა პუნქტებიც რომ შევძლოთ ხოლმე მაქსიმალურად დღეს ასე შევძლებთ რომ ამომწუროთ. გისმენთ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმე მაყურებელს. პირველი, ну, ძირითადი შეკითხვა, რაც მექნება, შემდეგ შეფასებაზე გადავალ. თუ საუბარი არის აქციზის გაზრდაზე, თამბაქოს ნაწარმზე და საწვავზე.
Ну, где-то акцизит СТВА, если ты писал конезер, он был сацарак, ахлошим сульяну, мог побыть в Эргаде, то есть альтернатива. А мы сейчас ту арис, товары приоритеты экономику риза, когда рогор хедал тимастром, экономику риза, ахалистес, и мы сейчас хотим, чтобы это было пассивно из Деваромельс, пирда пиран и брат, не бы сейчас мы хотим, чтобы это было титул, сакомиста, мосахуровый пассив. Модуль пирда пирги пассив, там, за батуника, ты еще не говоришь, Тунца схваща, что это бизнес Минда, а сухой сгацема. Регион из Темазе, а я мшек, что это бизнес Минда, а сухой халгаз дептанец. Ирвел, Рикши, Ати Пунктидан, Рвис, Аморал, Урат, Шерат, схваща, Намдула, Твердагетан, Хабит, Шегвидзли, Цалцак, Эвикама, Тотам, Студия, Шиям, Студия, Смирма, Ати Пункти, Ориенти, Ребулес, Орет. Экономики Сардазе, экономики Сахалипсевас Мачори, Сисети, Шезгудеви, Ромелиц Эхеба, Мухваребелта Уклебе, Биздацуас, Дайсе Шендек, Сети, Шезгудеви, Арис, экономикури Сардазе, ориентировали. Арсебоб, секторы, Ромелиц, регулируют, Хвела, Хвеканашта, Хвела, Хвелган. Имитом нам есть цори экономики сука это сиканитаре бисюзде эсешем. Родесат чем сауброт пиробитат онлайн сесхебзе аки кошекише аки комментарирам чирак залвашем дек регулиреба ки девет хел ганмартав чем позициас. Из бизнес модели ромель зам сектор ши арсебоб садац. Кам сесхебелим, сесхебел задзлев, сес миссим, скадахти сунариано би шефасе бисгареше, эс арарис цори модели, эс модели арицуевс экономикур срдас, эс модели арицуевс реалури экономикис дакредитебас, регулиребаши, кинда кнебаут регулиреба дааркит, кинда кнебаут радскиндат, ано, чуэн гвиндаро икос исети финансури шуа мавлоба кваканаши, Садат, супрометип, асухис геблиано байкнеба, кам сесхеблим, сесхеблис, шемосавлиано бас, шиапасепс, упрометат, реалури секторис, да кредите базе икнеба, ориентировали дес, шемец. И нагда, шем тхваш, вицит, конкретули кейсе, би, беврис, откват, беврит, кой, чуен тагад, мачорис, чем я хлобели, натесави, дес, шемдек, акшес проблема, да шехебиан проблемас, Эса Артулиро, Эса Ари Чансахи, Чуэн Арапер Саркузалавт, Чуэн Гвинда, Упро Чансахи бизнес-модели, из конкретной компании, ту эффектурат реалури секторис, да, кредите башкадалне, радком дамас, мюэсалне бидда, эсикнеба залиян карги. Витуметес, ту эс Чуэн Игадац Вадлеба, амас хэлше уцкопс. Радче эхеба, Регионы бы стандарт обширебит, схода своей экономику или секторы бы сгавнитаре бы стандарт обширебит, да если чем. Чуэн, родесац экономику или политики, схода с хамим артуле бишем, уша весь процесс, их шират выгонят, тут схоли эксперты бы шепа себе бзда, если чем, нег мачорис, гамоченли, тут схоли эксперты бы шепа себе бзда, мачорис, родесац арму бы сгамарту, арму бы сгапарто, гамитаре бис, Рами Мартуле Беби, Шейле Бави, Годесе Шемнек, Цалиан Беври, Умете Соба, Агнишна Сошанам Шемдгом Набиджевсгак, это дедоларизация Арис, Исритита Цунадайц, Сесари, конкретный эксперт, Висмититева, конкретный эксперт, Висмититева, Себа, Сесари, Сесари, Соплиоши, Цнобил эксперт, Висмититева, Ромле Бицрамо, Дени Меджер, Патуна, Родрики Магальт, Родрики. Конкретный Гуакшен. Микрофон из Гаршиарис, мы спадаем на Дени Родрики, Харвард, экономистия. Та интересы, чем тхоя, чем мем гони, могу я поведать, чанац эреби, ам дискуссия бизда, шегузлия, могат задать. Эс арис, эртерти старый, варсклавый экономисты, ромелиц амас соре деси агнишнас. Та интересы, чем тхоя, шегузлия, видео масала, могат задать, амасен дакавширебит. Дедоларизациис. Аршеве хеби могле. Дедоларизация саболо мизани. Арарис саболо мизани. Чуени сазрит сакмот хелше сахеби ундайгус. Дедоларизация ставар мизания сесхис ларши сесхис ларши гатсемун сесхис хелмисатсдомо бизерда. Раз уцодет хелмисатсдомо. Хелмисатсдомо варис исром ларши гатсемун сесхи икос упро конкурентурили пиробебит.
ვიდრე დოლარში გაცემული სიხშირე. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ მიზანს დაახმოკლევად დიან პერიოდში 1 წლის განმავლობაში შევძლებთ ამის მიღწევას. მაგალითად, რამოდენიმე წლისინ იყო ესეთი პერიოდი, როდესაც ლარში გაცემული სიხშირე უფრო დაბალი საპროცენტო განაკვეთები იყო. სწორედ ესეთი სიტუაციის დაბრუნება გვინდა და არა რაღაც უცნაური რაღაცების, ანუ ლარში სესხის ხელმისაწვდომობის ზრდა, ლარში საპროცენტო განაკვეთების შემცირება, ეს არის საბოლოო ჯამში მიზანი, შესაბამისად დედოლარიზაციის პროცესის, ლარიზაციის პროცესით სარგებლობს არა მარტო ის, ვისაც დოლარში აქვს სესხი, არამედ ვინც ხვა ლარში უნდა აიღოს სესხი. არა მხოლოდ სესხებზე, ალბათ უნდა ვთქვათ ისიც, რომ აი ვთქვათ, როცა მეწარმეს უნდა არენდით აიღოს რაღაც შენობა, ყველაფერი დაწყებული ვთქვათ ტექნიკით, დამთავრებული ვთქვათ არენდით კონკრეტული შენობის, აბსოლუტურად ყველაფერი დოლარშია დღეს საქართველოში, ეს ხო ფაქტია და აი ამ თემასაც რომ შევეხოთ, არა მხოლოდ სესხებს ვთქვათ. ესეც ხომ ვთქვათ ბიზნესის განვითარებას უშლის, გარკვეულწილად ვთქვათ ეკონომიკის არაეფექტურობაზე მიუთითებს, ანუ მე შეგიძლიათ ჩამთვალოთ როგორც ეკონომისტი, რომელიც თავისუფალი ეკონომიკური მიდგომების ძალიან დიდი მომხრეა, მაგრამ თქვათ არის მიდგომები, როდესაც ავტომობილი იყიდება დოლარში, პიროვნებას ჩამოყავს გერმანიიდან ევროში ნაკიდი ავტომობილი, ყიდის დოლარში, ახურდავებს შემდეგ ლარში, მერე იმ ლარს ისევ ევროში და ესე ვთქვათ ამდენი ესე ვთქვათ ტრანზაქციული დანახარჯებს იღებს. ესეთი მეთოდები არ არის ზოგადად ეკონომიკისათვის ეფექტური. რაღაც ჩვენი ბიძგით, ჩვენი სტიმულებით, ესე ვთქვათ, და მოდი ნუ უწოდებთ ამას რეგულაცია, თუ შეუწყობთ იმას ხელს, რომ უფრო უკეთესი და უფრო ეფექტური სისტემა ჩამოყალიბდეს, მე ვთვლი, რომ ამაში არაფერი საწინააღმდეგო არ უნდა გქონდეს. ხშირ შემთხვევაში ბევრმა ქვეყანამ ესეთი ღონისძიება გააკეთა, მაგალითად ხელი შეუწყო უძრავი ქონების ფასდადებას იმ ქვეყნის ვალუტაში. ეს საწყის ეტაპზე გამოდის რეგულაცია, თორემ შემდგომ ეტაპზე ეს თავისებურად აღარავის აქვს სურვილი და მისწრაფება, რომ დაბრუნდეს დოლარში. თვლით, რომ იგივე უძრავ ქონებასთან დაკავშირებით ამ სექტორის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, უკეთესია ლარში ფასდება, მით უმეტეს თუ ხელ შეუწყობთ ლარის სესხებს და დოლარში ფასდება არის ძველი ინერციიდან გამომდინარე, რომლის შეცვლასაც თუ შეუწყობთ ხელს, კიდევ ერთხელ არ დავარქვათ ამას რეგულაცია, თავისთავად ბაზარი გადაეწყობა ამ სისტემაზე, რომელიც არის უფრო ეფექტური სისტემა და შემდეგ უკან გადმოწყობა ნამდვილად არ მოუნდება არავის. ანუ პირველი ერთი ბიძგი ყოველთვის ჭირდება ჩვენის აზრით ბაზარს და ამას არანაირად არ უწოდებ ჩვენ ჩარევას, რეგულაციას, შეზღუდვას და ესე შემდეგ და ესე შემდეგ. მოდი, მცირე კომენტარები შემდეგ ისევ დაგიტოვებ დროს საპასუხოდ. ნავთობის აქციზე იკითხა ახალგაზრდამ, თუ შეიძლება აი ამ ნავთობის აქციზეც რომ გავცეთ პასუხი და მოსაზრებაც გაქვთ თუ შეიძლება. ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დროა დარჩენილი, როგორც მანიშნებენ და ამიტომ მოკლე კომენტარები თუნდაც შემოვიდეთ. ამ შეკითხვას ალბათ თვითონ უნდა უპასუხოს. მე უბრალოდ კომენტარს გავაკეთებ იმასთან დაკავშირებით, რომ კი პირველ რიგში ჩემპიონი მოსაზრებითაც კარგი არის თუ ფასები წარმოდგენით ბაზარში. პირველ რიგში თუნდაც იმიტომ რომ ყოველდღიურად ადამიანი დოლარის კურსთან ერთად არ შეცვლის რაღაცის ფასს და ეს გარკვეულწილად ფსიქოლოგიური მომენტიც არის, რომ აზროვნება დაიწყოს ადამიანმა ლარში. ეს დადებითად შეიძლება შეფასდეს, ეს ინიციატივა დადებითი აგრეთვე ინიციატივა ჩემ მოსაზრებით ყოველ შემთხვევაში ადმინისტრაციული ხარჯების შემცებასთან დაკავშირებით, მაგრამ რა შეეხება დოლარში წარმოდგენილი ლარების წარმოდგენილი სესხების გადაყვანას ლარში, ამ შემთხვევაში ნუ პირადად ჩემი მოსაზრება იქნება, რაც გარკვეულწილად ალბათ ჩვენ უნივერსიტეტს და ინსტიტუტს არ წარმოადგენს, რატომ უნდა გადაიხადოს სახელმწიფო ბიუჯეტმა ის სუბსიდიის ნაწილი, რომელიც არის ვინმე კერძო ადამიანის სესხი. ამ შემთხვევაში ელემენტარული ლოგიკა არის აიღოს ადამიანის სესხი იმავე ვალუტაში, რასაც აქვს შემოსავალი. თუ მე ამას ვაანალიზებ და ვიღებ სესხს ლარში, იმიტომ ლარში მაქვს შემოსავალი,
ეს კარგი ნაბიჯია, მაგრამ თუ ამ რისკს ვერ ვაანალიზებ, ან თანახმოვან რამისკის აღებაზე, რატომ უნდა დაფაროს სახელმწიფო ბიუჯეტმა, ეს ჩემი. კი ბატონო, მოკლე პასუხი და მოკლე შეკითხვები, კი კი, გაძლევთ ყველა საშუალებას. ბატონო, და მოკლე პასუხი შემდეგ. რადგან პასუხში პასუხის გაცემა დროში შეზღუდული ვარ, მინდა ესეთი რაღაც შემოგთავაზოთ, ჩვენ აისეთთან, თავრობას აისეთთან, ბევრი საერთო პროექტი გვაქვს, მოდით ესეთ რაღაც შემოგთავაზებთ. თავრობა აისეთთან გააკეთოს გარკვეული შეხვედრა, ვისაუბროთ ამ თემაზე, ვიმსჯელოთ ამ თემაზე, განვიხილოთ დადებითი მხარეები და უარყოფითი მხარეები, ჩვენ სათავართ ამისათვის, რომ გაუზიაროთ ერთმანეთს პოზიციები, ჩვენ ძალიან ხშირად თქვენთან დისკუსიაში მიგვიღია გარკვეული რეკომენდაციები და ესეთი რეკომენდაციებისთვის ყოველთვის ღია ვარ თქვენი მზაობის შემთხვევაში, ჩვენ შეგვიძლია ესე თქვა ეს პროცესი ესეთ შეხვედრა გავაკეთოთ, რაც შეეხება ნავთობის საწვავის ფასების გავლენას ზოგადად ეკონომიკაზე, ბუნებრივია ესე თქვა ამ შეფასების გარეშე გადაწყვეტილება არ ყოფილა მიღებული, ანუ გადაწყვეტილების მიღებამდე საკმაოდ ფართო შეფასება იქნა გაკეთებული, ესეც სამუშაო რეჟიმში შესაძლებელი იქნება გაგიზიაროთ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ შედეგები მინდა ვთქვა, დაახლოებით ნავთობის აქციზის გავლენა ფასების საერთო დონეზე არის 0.7-0.8%. მოგესალმებით, დღეს დღევანდელი მონაცემებით ინფლაცია არის 0.2%, ანუ თქვა ამან შეიძლება პირობითად მაქსიმუმ 1%-ამდე გაზარდოს ფასების დონე თარგეტული ჩვენ მიზნობრივი ინფლაციის მაჩვენებელი 4, ანუ 4 არის ის ოპტიმალური ინფლაციის მაჩვენებელი, ანუ სწორი ეკონომიკის ზრდისათვის და ეკონომიკის განვითარების სწორი ინფლაციის მაჩვენებელი, რომლიდანაც ჩვენ ჯერ კიდევ შორსავართ. ასევე ჩვენ გაკეთებული გვაქვს სექტორების მიხედვით, თუ რომელ სექტორში რომ თვითღირებულებაში რა გავლენები ექნება საწვავის ფასს, ესეც მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის შედეგები იყო ამ კვლევის ის, რომ მნიშვნელოვანი გავლენები არ აქვს, აქედან გამომდინარე ამ დასკვნებიდან გამომდინარე იქნა მიღებული ის გადაწყვეტილებები. გასაგებია. აი ესეთის კიდევ ერთ ახალგაზრდა ეკონომისტს აქვს თქვენთან შეკითხვა თუ რეკომენდაცია თქვენი? პატარა კომენტარი. კი ბატონო, კი ბატონო, შემდეგ ბატონი მიშა, შემდეგ ბატონი პატა და ბოლოს დაამთავრებს ბატონიკა. გისმენთ. მოგესალმები, დავით კეშელავა, აისედის კვლევით ინსტიტუტი. პირველში მინდა ვთქვა, რომ თავრობას აქვს ძალიან სერიოზული ავანსები გაცემული ესტონურ მოდელზე და ამიტომაც არის საკმაოდ სერიოზული წნეხი საზოგადოებაზე ბიუჯეტის დეფიციტის შევსებასთან მიმართებაში, მათ შორის აქციის გაზდასთან მიმართებაში. ძალიან საინტერესოა ეს რისკებიც განვიხილოთ, რომელიც ამ პროექტის წარმატებულობასთან არის დაკავშირებული. და ერთი საკითხი, ეს არის აზიის განვითარების ფონდის ერთ-ერთი შეხვედრაზეც იყო ეს მოსაზრება გაჟღერებული. დედოლარიზაციას ხშირად ქვეყნები მიმართავენ მაშინ, როცა მყარდება მათი ვალუტა და შედარებით უკეთესი ეკონომიკური მდგომარეობაა და საინტერესოა, ამაზეც რა კომენტარს გააკეთებდით? კი ბატონო, ბატონო მიშა, შემდეგ ბატონო პატა და რჩება ორი წუთის სულ სამწუხაროდ. ერთ რეპლიკას გავაკეთებ. რეკომენდატორები ვინ გვაძლევენ დედოლარიზაციის რეკომენდაციას, ლარიზაციის რეკომენდაციას? პირველი ესა საველიტო ფონდი 2015 წლის იანვარში მან მიცა რეკომენდაცია, რომ პირველი რეკომენდაცია, რომ სესხი უნდა გაიცეს საულტურისგან დაუცველი მოსახლეობისათვის მხოლოდ ლარში და სესხი უნდა იყოს დაკავშირებული განკარგვა ჩემოსავალზე, არ შეიძლება თავაზობ სესხ შემოსავლის დადასტურების გარეშე, რაც დღეს კომერციული ბანკები ეკეთებენ, ეს არ შეიძლება. ეს ეროვნულ ბანკს არ გაითვალისწინა, ახლა უნდა გაითვალისწინო, ძალიან კარგია თუ ეს გაკეთდება. მეორე ანალოგიური რეკომენდაცია ვალუტის კურსის გაუფასურების პიკურ სიტუაციაში 2015 წლის ივნისში მოგვცა KfW, გერმანიის განვითარების ბანკმა და ფრანკფურტის ფინანსებისა და მენეჯმენტის სკოლამ, რომელმაც თქვა პირდაპირ, რომ დიახ, უნდა გაიცეს ლარში მხოლოდ სესხი სოციალურად და რისკისაგან დაუცველ მოსახლეობაზე და ბიზნესზე დოლარში სესხი არ უნდა მიეწოდოს, ერთი. მეორე, უნდა შეიზღუდოს სამომხმარებლო სესხები, სესხი უნდა იყოს დაკავშირებული სესხის ამღების განკარგვა შემოსავალთან, მარტივად აღვნი. მაგალითად, 1000 ლარი გაქვს შემოსავალი, 1000 ლარიდან სესხის დაფარვისათვის მისი უმცირესი ნაწილის დაფარვა უნდა იყოს, მაგრამ საერთო ფონდი გეუბნება, რომ ყოველი მესამე სესხის ამღები თავის შემოსავლის 9%-ზე მეტი ხდის უკვე სესხის მომსახურებისათვის, ეს უნდა შეიზღუდოს. აი მეთოდების გამოყენება, ჩვენ სამი საერთაშორისო ორგანიზაცია კვლევებით გვაძლევს. გასაგებია ბატონო პაატა და თქვენ ორი წუთი დაგრჩებათ შემდეგ პასუხისთვის. დოლარიზაციის ამოცანა არ მესმის. იქიდან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს ზურავი კურსი და ამ პერიოდში ის უფასურდება და არ ჩანს ამის დასასრული.
რამოცანას ხვითავთ, როცა ლარიზაციას ვაკეთებთ. Და ფული საერთოდ როგორც ესეთი არის ყველაზე მოთხოვნადი საქონელი. ლარი არ არის ყველაზე მოთხოვნადი საქონელი. დოლარია დღეს ყველაზე უფრო მოთხოვნადი საქონელი და ამისთან ჩამოშორება და ლარზე გადაყვანა, რომელიც რაღაც გარკვეულ ტერიტორიაზე ისიც ზანახეროდ გამოიყენება, უბრალოდ მე არ მესმის რატომ უნდა გაკეთეს. თუმცა გზელოდია გვინდა, თუ გვინდა, თუ მაგამაც გვინდა. ამისთვის არსებობს სხვა მოდელი და არა შემოთავაზებული. ეს არის ეგრეთ წოდებული საავადმყოფო საბჭოს მოდელი, როდესაც ლარი ანუ ადგილობრივი ვალუტა მყარი კურსითაა მიმული თავად გაცვლის საშუალებაზე, მაგალითად დოლარზე ან ევროზე, გააჩნია როგორ პოლიტიკურ ინტერესს გამოხატავ. ის კურსი არ უზრუნყოფილი რეზერვებით, რომელიც არსებობს და ასეთ შემთხვევაში უბრალოდ აზრი დაეკარგება შიდა ბაზარზე ლარის გამოყენებას. სახელმწიფო ამისგან ყველაფრისგან იღებს იმ დამატებით მოგებას, რომ რეზერვი იმ შემთხვევაში თუ რეზერვი არ გამოიყენება, თუ როგორც წესი არ გამოიყენება, ამ შემთხვევაში უმეტესი ნაწილი განთავსებულია სხვადასხვა ანგარიშებზე და დამატებით შემოსავალს იღებს იმ უცხოური ვალუტით. ამ მოდელით მუშაობდა ბალტიისპირეთის ქვეყნები, მუშაობს ბულგარეთი, მუშაობს ჰონგ-კონგი, სინგაპური და ძალიან ბევრი ისეთი ქვეყანა, რომელიც ჩვენზე წინ წავიდა ამ მოდელის გამოყენებით. თან ეს მოდელი გამორიცხავს ფინანსურ ნებელობას, რომელიც ხშირად არის საქართველოში, ანუ იქნება უფრო დისციპლინა ფინანსური ფისკალური თვალსაზრისით. გასაგებია. მოკლე კითხვა მაქვს უბრალოდ. ძალიან მოკლე და ერთი წუთით შეება ბატონ იგას. მინდა უბრალოდ პასუხი მოვისმინო. დაუშვათ ლარი გაუფასორდა და კომერციულ ბანკს აქვს ეხა მეტი გადასახდელი ვალდებულება. თქვათ 10 დოლარით მეტი ვალდებულება უნდა გადაიხადოს, ვალი უნდა გადაიხადოს, გაუძვირდა. ხო? ძალიან ხოთ მოკლედ, ერთი წუთით შეგვიძლია. მოკლედ, ხო. შემოსავლები რატო აქვს? არა. ლარში ხო გასდა სესხი. გაუფასურდა ლარი. დოლარში ხო, ასე ვთქვათ, ვალი. გასაგებია, მე მგონი კითხვა გასაგებია, ბატონიკა, თქვენ ერთი წუთი გაქვთ სამწუხაროდ. ძალიან მწუხარო რომ ძალიან საყურადღებოა. ბანკს ვინა გადაიხადოს? ბანკს ღია პოზიცია არ რჩება, ანუ ბანკს ყოველ მომენტში დოლარის აქტივებსა და დოლარის ვალდებულებებს შორის ტოლობა ნარჩუნდება, ისევე როგორც ლარის ვალდებულებებსა და ლარის აქტივებს შორის ტოლობა. შესაბამისად, ლარის გაუფასურების შემთხვევაში მისი ლარში გამოსახული დოლარის აქტივები იზრდება და ლარში გამოსახული დოლარის ვალდებულებების ფასიც იზრდება. ანუ ეს ტოლობა ნარჩუნდება ყოველ კონკრეტულ მომენტში. აი კარგად მინდა აგიხსნათ ეს მომენტი, რომ ლარის პოზიცია არის ყოველთვის დახურული და შესაბამისად ლარის მერყეობები სავალუტო რისკზე, ესე ვთქვათ, exposure გავლენ სავალუტო რისკს არ ქმნის კომერციული ბანკებისთვის. სამწუხაროდ ვერაფრით ვეღარ განძლებს დროს, იმიტომ რომ პირდაპირ მანიშნებენ რომ უნდა გავიდეთ ეთერიდან. ბანკებზე ყოველთვის უნდა არსებობდეს ბანკებში დახურული სავალუტო პოზიცია. ეს ნიშნავს, რომ ლარში მიღებული დეპოზიტები ან სხვა ვალდებულებები უნდა უდრიდეს ლარში გაცემულ სესხებს ან სხვა აქტივებს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი ბოდიში. მე ახლა მანიშნებენ რომ ჩვენ უნდა გავიდეთ ეთერიდან. ბატონო გაკი, ჩვენ გეპატიჟებით, ჩვენ გვაქვს ყოველდღე 4 შაბათს, ყოველ 4 შაბათს უბრალოდ ეკონომიკურ თემებზე, ყოველდღიურ რეალურ სივრცეში საუბარი. ნებისმიერ თქვენგან შეუძლია გვეწვიოს და ვისაუბროთ სათითაოდ თითო პუნქტზე. სამწუხაროდ დღევანდელი დღე ამოიწურა, დღევანდელი საეთერო დრო. მე ძალიან დიდ მადლობას მოგასალმებთ ყველას მომძანებისთვის. ჩვენ მომავალ პარასკევს კვლავ შეხვდებით ერთმანეთს. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, კერძოდ თის კანონზე სასაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ ყველას.